დილა მშვიდობისა, ეს საქმიანი დილა დავეპირველზე BMG-ის გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ და ვიწყებთ ჩვენს საქმიან ეთერს. დოლარის ოფიციალური ღირებულება 2 ლარი და 90 თეთრი გახდა, ევროს ფასი 3 ლარი და 23 თეთრია. ლარის გაუფასურება ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი კი უცვლელი 6.9%-ზე, ანუ ეს განაკვეთი არ არის შეცვლილი. ამასობაში კი ლარის გაუფასურება და საერთაშორისო ბაზრებზე ნავთობის ფასების მატება ვისელ ჯგუფის ხელმძღვანელმა ბენზინის გაძვირების ძირითად მიზეზად დაასახელა. ანაკლია სპორტის გენერალური მშენებელი უმსხვილესი ფრანგული კომპანია იფაჟი გახდა. TBC ბანკის დამფუძნებლებს მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ფულის გათეთრების მოხდით ბრალი წარუდგინეს. გვიან ღამით ხაზარაძეს და ჯაფარიძემ მიიღეს გადაწყვეტილება და დატოვეს TBC PLC კომპანია, რომელიც TBC ბანკს ფლობს. მართალია სების პრეზიდენტმა გუშინ კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ TBC ბანკის მდგრადი და სტაბილური ფინანსური ინსტიტუტია, თუმცა ლონდონის საფონდო ბირჟაზე პროცესების გამოხმაურებაც არ დაგვიანებულა. ყველა სექტორში ყველაზე მაღალკაპიტალიზებული ბანკის აქციები პროკურატურის განცხადებისთანავე გაუფასურებისკენ წავიდა. TBC-ის აქციონერებმა 6 საათში 90 მილიონ ფუნტზე მეტი დაკარგეს. გუშინ ზარალში ყველა ქართული კომპანია იყო, რომელიც ლონდონის ბირჟაზეა დალისტული, თითქმის 9 მილიარდ ლარამდეა ზარალი, რაც მიიღო ეკონომიკამ. საზოგადოებრივ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის ნაღდი ფულით გადახდა აიგზალება. ქუჩებზე, სადაც ავტობუსების ზოლები შუაში დაიხაზება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი საავტომობილო მოძრაობის საპირისპირო მხარეს ივლის. ვაკეში ჭავჭავაძის გამზირიდან პარალელურ ქუჩებზე ასახვევები გაუქმდება. გერმანიაში საქართველოს ელჩის ინფორმაციით დაახლოებით 6 თვეში ამოქმედება კანონი, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს ლეგალურ დასაქმების საშუალებას მისცემს გერმანიაშივე. შეერთებულ შტატებს და ჩინეთს შორის სავაჭრო მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი 29-31 ივლისს გაიმართება. ევროკავშირი შტატებს საპასუხო ტარიფებით ემუქრება. ბრიუსელში უკვე მომზადდა დოკუმენტი და იმ შემთხვევაში, თუ ამერიკა ევროკავშირში წარმოებულ ავტომობილებზე საბაჟო გადასახადს შემოიღებს 35 მილიარდი ევროს ამერიკული საქონლის დამატებით დაიბეგრება. TBC ჯგუფის დამფუძნებელი მამუკა ხაზარაძე და მის და ბადრი ჯაფარიძის გარშემო განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით პოსტსოციალურ ქსელში აქვეყნებს გვიან ღამით და აცხადებს, რომ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე მიიღეს გადაწყვეტილება TBC Bank Group PLC დატოვა. ციტირებ, როგორც იცით, დღეს პროკურატურის ბრიფინგმა საბჭოთა ტრადიციების შესაბამისად უკვე მესამედ ბოლო 6 თვის განმავლობაში მძიმე შედეგი მიაყენა TBC-ის ბანკის აქციების ფასს, როგორც იანვარ-თებერვალში, დღესაც მისი ფასი დაახლოებით 12%-ით გაუფასურდა. დღის განმავლობაში შედეგად ბანკის აქციონერებმა 130 მილიონი დოლარით იზარალეს. წინა ორ ბრიფინგზაც ანალოგიური შედეგები ჰქონდა. ეს არის მიზანმიმართული ქმედება საერთაშორისო ინვესტორების და ჩვენი ქვეყნის ფინანსური სტაბილურობის წინააღმდეგ. მინდა შეგახსენოთ, რომ 24 ივნისს ლონდონში ჩვენმა აქციონერებმა მე და ბადრი ხმათა 98%-ით თავიდან აგვირჩიეს ბანკის თავმჯდომარედ და მის მოადგილედ, რისთვისაც მადლობას ვუხდით თითოეულ მათგანს ასეთი ნდობისათვის. თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ არ დასრულდა უსამართლო თავდასხმები ჩვენზე და ამის გამო ზარალდებიან ბანკი, მისი აქციონერები და თანამშრომლები, ამიტომ ვტოვებთ ბანკში დაკავებულ თანამდებობებს მანამ, სანამ არ დასრულდება ეს აბსურდული პროცესი, წერს მამუკა ხაზარაძე. ჩვენ ვჯერა, რომ ინსტიტუტი, რომელსაც 27 წელიწადი ვაშენებდით და რომელიც წარმატების სიმბოლო გახდა ქვეყნისთვის, დაუპირველებლად გააგრძელებს თავისი სტრატეგიული მიზნების განხორციელებას, სიმართლე აუცილებლად გაიმარჯვებს. აქვეყნებს თავის სოციალურ ქსელში, Facebook-ში მამუკა ხაზარაძე აღნიშნულ განცხადებას. დილა მშვიდობისა, ეს ყველაფერი იყო შუაღამისთვის, როცა მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ აღნიშნული გადაწყვეტილება მიიღეს. მანამდე კი იყო რთული და ემოციებით სავსე დღე. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა სპორტის მშენებლობის ტენდერში გამარჯვებული კომპანიას გამოავლინა. პროექტს ფრანგული
კომპანია იფაჟი ააშენებს. ეს კომპანია პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოებს პარტნიორ კომპანიებთან, კერძოდ შვეიცარიულ ებიბისთან და ქართულ CRP-სთან ერთად შეასრულებს. გენერალური კონტრაქტორის შესარჩევ საერთაშორისო ტენდერში მსოფლიოს წამყვანი სამშენებლო საინჟინრო კომპანიები მონაწილეობდნენ. ის რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობდა და არჩევანი კონსორციუმმა ფრანგულ იფაჟზე შეაჩერა, რომელიც ევროპაში სამშენებლო კომპანიათა ხუთეულში შედის. და მსოფლიოს მასშტაბით 100,000-ზე მეტი მნიშვნელოვანი პროექტი აქვს განხორციელებული. იფაჟი იანაკლის ღრმაწვოვანი პორტის პირველი ფაზის სამშენებლო სამუშაოებს შეასრულებს და კონტრაქტის მიხედვით მის მიერ მშენებლობაზე დასაქმებული 90% სწორედ ადგილობრივი მოსახლეობა იქნება. მშენებლობაზე ჯამში 1500 კაცი დასაქმდება და ფრანგული კომპანია უკვე აქტიურად ჩაერთო ანაკლის პორტის პირველი ფაზის დეტალური დიზაინის დასრულების პროცესში. ეს კარგი ამბავი გუშინ იდეაში ალბათ გამორჩეულიც უნდა ყოფილიყო, მაგრამ კონსორციუმს ძალოვანმა უწყებამ დაასწრო 12 საათისთვის საგანგებო ბრიფინგზე გენერალურმა პროკურატურამ TBC ბანკის დამფუძნებელს მამუკა ხაზარაძესა და ბადრი ჯაფარიძის მიმართ უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ბრალდების შესახებ დადგენილება გამოიტანა. მაინც ავაშენებთ, ეს ეხმაურება მამუკა ხაზარაძე, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ მთავარი პროკურატურის წინ ბრალის წარსადგენად მისული მედიასთან ამბობდა, რომ მისთვის და ბადრი ჯაფარიძისთვის ბრალის წაყენება ანაკლის პროექტის შესაჩერებლად მიღებული გადაწყვეტილება გახდათ. სანამ დაიწყება არანაირი ჯობია. მადლობა. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ეს ყველაფერი არის მიმართული ანაკლის პროექტის გასაჩერებლად. თქვენ იცით, რომ ანალოგიური შემოტევა იყო იანვარში. ჩვენ 6 თვე ამ შემოტევამ მოგვაყენა საკმაოდ სერიოზული ზიანი, როგორც ბანკის აქციონერებს, საერთაშორისო აქციონერებს, ასევე ანაკლის პროექტის მოლაპარაკებას. 6 თვე დაჭირდა ამ პროცესის დასტაბილურებას, ინვესტორების უკან შემოტრიალებას, ასევე ჩვენ ხელახლა არჩევას ლონდონში აქციონერთა კრებაზე და აი სწორედ გუშინ თქვენ იცით, რომ უკვე ავირჩიეთ სამშენებლო კომპანია, საეჭვოდ დაემთხვა ერთ-ერთი მინისტრის განცხადება, რომ პროგრესი არ არის. დღეს ვიღებთ, ესე ვთქვათ, აი ამ განცხადებას ისევ ტელევიზიით, ისევ მსოფლიოს გასაგონებლად, ისევ იმისათვის, რომ ესე ვთქვათ, ზიანი მოეყენონ მამუკა ხაზარაძეს კი არა, საქართველოს ინტერესებს, ფინანსურ ინტერესებს, აქციონერებს და ანაკლის პროექტს. ეს პროკურატურაში შესვლის წინ ბრალის წარდგენის ჩასაბარებლად გაკეთებული კომენტარია. არც კი 1 საათიანი შუალედით, მას შემდეგ რამდენიმე წუთში კომენტარი უკვე პროკურატურის დატოვების შემდეგ ბადრი ჯაფარიძესთან ერთად გაკეთდა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე ვიყავი საბჭოთა პროკურატურაში. მე არ შეუდგები ხა ამ ბრალეულობაზე კომენტარების გაკეთებას, ეს ადვოკატების საქმეა და გასაგებია, რომ ყველაფერი არის თვითონ გამოწვეული და აბსურდული არის ეს ყველაფერი. მე მინდა კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა. ეს უკვე აღარ არის პროკურატურა და ეს ამაში ძალიან ბევრი შტო არის. მე ამას ორკესტრირებული შეტევა დავარქვი, ერთხელ თქვენ გახსოვთ და ეს არის გაგრძელება ამ ორკესტრის, რომელსაც ძალიან ცუდი დირიჟორები ყავს, მინდა პირდაპირ გითხრათ და ძალიან ცუდი მუსიკოსები. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი ბრიფინგი არის ზუსტად გამეორება იმ წინა ორი ბრიფინგისა, რომელმაც იანვარ-თებერვალში გამოიწვია ჩვენი აქციონერების ლონდონში $200 მილიონი დაზარალება. დღევანდელი ბრიფინგის მხოლოდ იმის გამო, რომ ჩვენ აქ 5 წუთით მოსულიყავით და რაღაც ქაღალდები გადმოეცათ ჩვენი ადვოკატებისთვის, 8%-ით დააგდეს TBC ბანკის აქციები და ისევ დააზარალეს რამოდენიმე 10 მილიონი ჩვენი ინვესტორები. ეს არის პირდაპირ მიზანმიმართული ქმედება, მაგათ გონეთ ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე დააზარალეს, რომელიც არიან, ესე ვთქვათ, მინორიტარი აქციონერები TBC ბანკში. ისინი აზარალებენ საქართველოს საინვესტიციო კლიმატს, ეუბნებიან ინვესტორებს, რომ თქვენ აქ უსაფრთხოდ არ ახართ, ვიღაც ჩინოვნიკ, ბიუროკრატ, ვიღაც ესე ვთქვათ, პროკურორ შეუძლია გამოვიდეს და დაანგრიოს ყველაზე წარმატებული ინსტიტუტის და ინსტიტუციის მთლიანად, რეგიონში ყველაზე წარმატებული ინსტიტუციის, რომელსაც სამწუხაროდ ძალიან სამარცხვინო ეროვნული ბანკის მმართველი ყავს, სამარცხვინო, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ. აი ეს არის მთელი ამის ისტორია. მეც დევნა გრძელდება უკვე წელიწადია. სამწუხაროდ ეს არის მამუკას და ჩვენს პირადი დევნის გაგრძელება.
ეს აყენებს უზარმაზარ ზიანს ქვეყანას, რა თქმა უნდა აყენებს იმ პროექტებს, რომელშიც ჩვენ ვართ. უნდა გითხრათ, რომ ყველაფერს გავაკეთეთ იმისათვის, რომ არც ერთი პროექტი, სადაც მე და მამუკა მონაწილეობთ, არ შეფერხდეს, არანაირი პრობლემა არც ერთ მათგანს არ შეეხოს და არ შეაფერხოს მათი განხორციელება. ჩვენ ახლა განვიხილავთ ყველა საჭირო ზომას, მათ შორის იმისათვის, რომ ბანკის აქციონერები იყვნენ მშვიდად, რომ ბანკს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და ნამდვილად არ ემუქრება. სამწუხაროდ, ყოველი ესეთი ბრიფინგი, რომელიც ტარდება, იწვევს აფორიაქებას მთელ საინსტიტუციო სამყაროში და ჩვენ შევეცდებით დავამშვიდოთ საინსტიტუციო სამყარო, რომ არანაირი საფრთხე არც ერთ ინსტიტუტს, სადაც ჩვენ ვართ აქციონერები არ ემუქრება. ჩვენ განვიხილავთ ყველა იმ ნაბიჯს, რომელიც უზრუნველყოფს ამ ინსტიტუტების და ამ პროექტების შეუფერხებელ ფუნქციონირებას და განვითარებას. ეს ყველაფერი გუშინ, ეხლა კი მივყვეთ კიდევ ერთხელ მთელი აი ამ საქმის, ეგრეთ წოდებული საქმის кейსის ქრონოლოგიას, რას ედავებიან მამუკა ხაზარაძეს, ბადრი ჯაფარიძეს და მის პარტნიორებს. მაშასე 2018 წლის 12 ივლისი პრესაში იწერება, რომ TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს მამუკა ხაზარაძეს წინააღმდეგ გენერალურ პროკურატურაში სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყებას გეგმავენ. პროკურატურამ ბანკის ბოლო 15 წლის საქმიანობა უნდა შეისწავლოს. TBC ბანკმა პრესაში გავრცელებული ეს ინფორმაცია, ახლა გრაფიკაზე ნახავთ, უარყო და დასაბამი ამას ყველაფერს 2018 წლის 12 ივლისს ეძლევა. 2018 წლის 13 ივლისი გავრცელებულ ინფორმაციას, რომ ბანკის წინააღმდეგ სამართალდამცავებმა გამოძიება დაიწყებს, უარყოფს შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია. 2018 წლის 17 ივლისი პრემიერ-მინისტრს დაქვემდებარებულმა სიპომა უჩინმაჩინმა საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა TBC ბანკიდან კონკრეტულ ტრანზაქციებში ჩართული პირების შესახებ ინფორმაცია საბანკო ამონაწევრების ჩათვლით გამოითხოვა. 2018 წლის 24 ივლისი ბიძინა ივანიშვილის განცხადება პირველი არხის ეთერში. ამ ეთერით, სადაც კვირიკაშვილის შეცვლის მიზეზებზე საუბრობს. ყოფილ პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს ხშირად ვახსენებდი, რომ ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის და ეს არ არის ნორმალური. 2018 წლის 2 აგვისტო საქართველოს გენერალური პროკურატურა 11 წლის წინანდელ საქმეზე იწყებს ძიებას TBC ბანკის დამფუძნებლების მიერ უკანონო შემოსავლების ლეგალიზების სავარაუდო ფაქტზე. პროკურატურის განცხადების თანახმად, ვციტირებ, გამოძიებით დადგენილია, რომ 2008 წლის აპრილში, მაისში კომპანია სამგორი ტრეიდმა, სამგორი ემმა TBC ბანკისგან სათანადო უზრუნველყოფის გარეშე დაჭკარებული წესით მიიღეს საერთო ჯამში 17 მილიონ დოლარამდე სესხი კომპანიების ანგარიშებზე სესხის თანხის განთავსებისთანავე ხაზარაძემ და ჯაფარიძემ იმავე კომპანიებიდან როგორც ფიზიკურმა პირებმა ისესხეს ზუსტად იმოდენობის თანხა, რაც ბანკმა საბრუნავი საშუალებების შევსების მიზნობრიობით ასესხა დასახელებულ კომპანიებს და 2008 წლის ბოლოს TBC ბანკმა აღნიშნული სესხები საბანკო რეგულაციებით დადგენილ ვადაზე ადრე დაუსაბუთებლად ჩამოწერა და გარე საბალანსო ანგარიშზე გაიტანა. ხოლო 2012 წელს საერთოდ გაათავისუფლა კომპანიები ბანკის წინაშე არსებული სასესხო ვალდებულებებისგან, როცა დათანხმდა ამ ვალდებულებების ოფშორულ კომპანიაზე გადატანას. შემდეგი თარიღი 2018 წლის 9 აგვისტოა. 9 აგვისტოდან 23 აგვისტომდე ეროვნულმა ბანკმა ჩაატარა TBC ბანკის მიზნობრივი შემოწმება სამგორი ემი, სამგორი ტრეიდის ტრანზაქციებთან დაკავშირებით. ამ კომპანიების სოლიდური წილის მფლობელი ვახტანგ წერეთელი, ასევე ტელეკომპანია TV Pirvelis მფლობელიც გახლავთ. 2018 წლის 4 სექტემბერი სამგორი ტრეიდის და სამგორი ემის ტრანზაქციებთან დაკავშირებით მონიტორინგის სამსახურისთვის გადაცემის ხელშეკრულების წარუდგენლობის გამო ეროვნულმა ბანკმა გამოსცა განკარგულება TBC ბანკის 10,000 ლარით დაჯარიმების თაობაზე, რაც TBC ბანკმა გაასაჩივრა. სასამართლომ სარჩელი დააკმაყოფილა და ფულადი ჯარიმის დაკისრების შესახებ განკარგულება შეაჩერა. 2018 წლის 14 სექტემბერი 14 სექტემბრიდან 19 ოქტომბრამდე ეროვნულმა ბანკმა ჩაატარა TBC ბანკის მეორე კონკრეტული თემატური შემოწმება.
2018 წლის 19 ნოემბერს ეროვნული ბანკი გამოსცემს განკარგულებას ტრანზაქციების დროს მოქმედი ინტერესთა კონფლიქტის რეგულაციის დარღვევისთვის TBC ბანკის 1.100.000 ლარით დაჯარიმების თაობაზე და ბანკს აეგრძალა ახალი სესხების და გარანტიების გაცემა მამუკა ხაზარაძეზე, ბადრი ჯაფარიძეზე, ასევე მათთან დაკავშირებულ პირებზე. TBC ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს დამოუკიდებელ წევრებს მიეცათ 2 თვის ვადა, რათა წარმოედგინათ თავიანთი პოზიცია ბანკის ადმინისტრატორების მიერ კანონმდებლობის მოთხოვნათა დარღვევასთან დაკავშირებით. 2018 წლის 26 და 31 დეკემბერი პროკურატურა შუამდგომლობით მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ თბილისის საქალაქო სასამართლოში მისცეს შესაბამისი ჩვენებები. საქმე იყო გრიფით საიდუმლო და ამასთან ანაკლიას პროექტის არ დაზიანების გამო ხაზარაძე ითხოვს, თხოვლობს პროკურატურისგან, შემოწმებლებისგან, გამომძიებლებისგან, რომ 16 იანვრამდე არ გასაჯაროებულიყო დაწყებული გამოძიება. და 2019 წლის 9 იანვარი პროკურატურა ასაჯაროებს 2 აგვისტოს მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ დაწყებულ სისხლის სამართლის საქმის თემას, რომ გამოძიება უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციის ფაქტზე მიმდინარეობს. პროკურატურა ასევე ასაჯაროებს, რომ დაკითხა მამუკა ხაზარაძე, ბადრი ჯაფარიძე ავთანდილ წერეთელი. პროკურატურამ არ დაკითხა ვახტანგ წერეთელი, რომელიც სამგორი ემის და სამგორი ტრეიდის სოლიდური წილის მფლობელია. 2019 წლის 5 თებერვალის საერთაშორისო იურიდიულმა კომპანია დენტოსმა მოამზადა დასკვნა, რომლის მიხედვით TBC ბანკის სანქცირებისთვის იურიდიული საფუძველი არ არსებობდა, ასევე არ დაეთანხმა ფულის გათეთრების სქემის არსებობას. 2019 წლის 14 თებერვალი TBC ბანკმა ეროვნული ბანკისგან მიიღო წერილი, რომელშიც მოთხოვნილია ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის მამუკა ხაზარაძის, თავმჯდომარის მოადგილეს ბადრი ჯაფარიძის მიერ საბჭოს წევრობის დატოვება მომდევნო 2 თვის განმავლობაში. საუბარია ტრანზაქციაზე, რასაც პროკურატურა იძიებს. ბრალის ადგინება უკვე გუშინ იყო, ამას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე პირველი გამოეხმაურა და მსგავსად რუსთავი 2 საქმის ბოლო ეპიზოდისა სტრასბურგის განჩინების ბეჭდურ ვერსიაზე მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძისთვის ბრალის წაყენების თემაზე პარლამენტის თავმჯდომარე აცხადებს, მიმაჩნია, რომ როგორც სახელმწიფოსთვის, ასევე მამუკა ხაზარაძისთვის და ბადრი ჯაფარიძისთვის მნიშვნელოვანია ეს საქმე გონივრულ ვადებში ამოიწუროს. აცხადებს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე, მისივე შეფასებით მართლმსაჯულებას აქვს კანონში გაწერილი თავისი ლოგიკა. მართლმსაჯულებას აქვს ასევე თავისი ლოგიკა და წესები, როგორც გითხარით, მე ვფიქრობ, როგორც სახელმწიფოს, ასევე ბატონი ჯაფარიძისა და ბატონი ხაზარაძისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ეს საქმე და საკითხები, რომელიც ამ საქმეში არსებობს, ამოიწუროს. ბატონ თავმჯდომარე, მე ნამდვილად არ გამოგადგებით, არც თავს მივცემ უფლებას. სხვა ტიპის კომენტარი გავაკეთო, გარდა ეკონომიკაში და ფინანსებში მეტნაკლებად გათვითცნობიერებულისა, ადამიანი, ვინც 25 წელზე მეტია აკვირდება TBC-ს, ყველა სხვა ბიზნეს ჯგუფის საქმიანობა საქართველოში. თქვენი ეს კომენტარი არის მოწოდება, რომ ხაზარაძე და ჯაფარიძემ აღიარონ ბრალი და მოახდინონ შეთანხმება საქმის დახურვის ირგვლივ. ანუ გააფორმონ მორიგება სახელმწიფოსთან და მოახდინონ ინკრიმინირებული თანხის დაფარვა. დიახ, თქვენი განცხადების თარგმანი მარტივ დაყოფით ენაზე არის ეს და სხვა არაფერი. მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ბადრი და მამუკა, ვიცი ერთი, ეხლა უნდა მიიღონ კიდევ რამდენიმე მძიმე გადაწყვეტილება და სრულად დისტანცირდნენ ბანკის და ანაკლიას პროექტებისგან, როგორც ამ ბიზნესების შემოქმედნი. სხვა შანსი, რომ ანაკლია განხორციელდეს, უბრალოდ ალბათ აღარ არის. ეს შანსი ისედაც მინიმალური იყო, უამრავი მიზეზით და მე ამაზე ბევრი ვისაუბრე, თუმცა სახელმწიფომ საშური საჯაროობით და სრულიად შერჩევითი გადაწყვეტილებებით ეს პროექტი კონსორციუმის ამ შემადგენლობის ხელში ფაქტიურად გაწირა და გაწირა ბოლომდე. ვიმეორებ ჩემს პირად პოზიციას, რომ მამუკა ხაზარაძის ბოლო განცხადება არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს მის პოლიტიკაში მისვლას. მე პირადად ამას გამოვრიცხავ, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ მამუკას აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება სხვადასხვა საზოგადოებრივი მოძრაობების და ფონდების ჩამოყალიბებაში, მე მაქვს ეჭვი, რომ მხოლოდ მის
მისი პიროვნული ცნობადობიდან გამომდინარე, რომ ხაზარაძე დასაბამს მისცემს ამ ტიპის მოძრაობას, რომელიც პოლიტიკაზე მაღალმდგომი იქნება და ერთგვარად გააერთიანებს და თავს მოუყრის შედარებით პროდასავლურად მოაზროვნე ძალებს ამ ქვეყანაში. ეს ალბათ მოხდება, თუმცა მანამდე ხაზარაძეს და ჯაფარიძეს მოუწევთ საკმაოდ მაღალი ხარისხის არჩევნების შემდეგ, მე გულისხმობ TBC PLC-ში ხელახალი არჩევნების შემდეგ და დამტკიცების შემდეგ ბორჩი ბანკიდან ბოლომდე დისტანცირდნენ, რაც გააკეთეს კიდეც გუშინ გვიან ღამით და სავარაუდოდ ასევე შემდეგ გადაწყვეტილება უკვე ანაკლიას კონსორციუმს უკავშირდება. ეს არის რეალობა, ცხადია, ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება. დანარჩენს ისინი, ანუ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ჩემზე განათლებულ და გამოცდილ იურიდიულ და ფინანსურ მრჩევლებთან გაივლიან კონსულტაციების სახით. კომენტარები კიდევ ბევრი და ბევრი მათ შორის ნაწილს ბიზნესის მხრიდან გაკეთებული კომენტარების შეფასებისას ჩვენ ეტაპობრივად შემოგთავაზებთ საქმიანი დილის ეთერში მხარდამჭერ განცხადებებსაც, უბრალოდ თავშეკავებულ განცხადებებსაც, ზოგად განცხადებებს თუ კი რამე იყო, მამუკა ხაზარაძის თემა თავის მხრივ არ იყო რთული გამოსაცნობი, რომ პოლიტიკური სპექტრის მხრიდან შეფასდებოდა და ეს შეფასება ერთ ხაზს ატარებდა ხელისუფლების მხრიდან. ისინი ამბობდნენ, რომ ის რაც გუშინ პროკურატურამ თქვა და ის რაც გუშინ პროკურატურა შეხდებოდა, არ ნიშნავს, რომ ანაკლის სპორტთან მთავრობას რაიმე პრობლემები აქვს. პროკურატურა მიმოქმედა თავისი კანონიერი მანდატის ფარგლებში, თქვა თავის სიტყვა, ეხლა საქმე გადაეცემა სასამართლოს და ყველა უნდა მოთმინებით დაველოდოთ სასამართლო გადაწყვეტილებას. ჩვენი ხელისუფლება არ იყენებს პროკურატურას, არ იყენებს სასამართლოს ბიზნესზე ზეწოლისთვის. ეს ჩვენი ხელწერა არ გახლავთ. ანაკლის პროექტი და ეს არაერთხელ ჩვენ განვაცხადეთ, წარმოადგენს ძალიან მაღალი დონის პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ცალსახად გვჭირდება ღრმათკლოვანი პორტი ანაკლიაში. სახელმწიფოს აქვს უპრეცედენტოდ მაღალი მხარდაჭერა გაცხადებული პროექტთან და ამ პროექტს არაფერი, ასე ვთქვათ, არ ემუქრება. ინვესტორებს პასუხს გასცემს სასამართლო. ეს საქმე მიმდინარეობს უკვე დიდი ხანია, რაც უფრო მეტად ეს თემა იქნება პოლიტიკისგან დაცლილი. მე ფიქრობ, რომ ეს საკმაოდ რთულია, მაგრამ რაც უფრო მეტად იქნება პოლიტიკისგან დაცლილი, მით უფრო მეტად იქნება შესაძლებელი, რომ სწორი შედეგი დადგეს, როდესაც საუბრობთ გარკვეული ბიზნესმენების მიმართ გარკვეულ საქმესთან დაკავშირებით, სადაც ეს ბიზნესმენები მონაწილეობენ, ბუნებრივია გარკვეული გავლენა ამ საქმესთან დაკავშირებით ამ პროცესს ექნება. მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ არსებობს შეკითხვები გარკვეული სამართალდამცავი უწყებების მხრიდან, ეს შეკითხვები აუცილებლად უნდა დაისვას და ამ თემებთან დაკავშირებით გარკვეული შედეგი უნდა დადგეს. გულის გათეთრების გამოძიებების სამართლებრივად საკმაოდ რთული კატეგორიის საკითხებია და მით უმეტეს მე ვერც მექნება პროკურატურიდან და გამოძიებიდან ინფორმაცია. რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, მე რამდენადაც ინფორმაცია მაქვს, ეს გამოძიება ბევრად უფრო ადრე დაიწყო, ვიდრე რაიმე პოლიტიკურ მოძრაობაზე იქნებოდა საუბარი. გასაგებია, რომ ჩვენი ოპონენტები შეძლებიან და ოპოზიცია შეძლება, რომ ამ ყველაფერში ისევე როგორც ნებისმიერ სხვა საქმეში პოლიტიკური შეფერილობა ეძებონ, თუმცა მთავარი არის თვითონ გამოძიება რა მტკიცებულებებს წარმოადგენს, იმიტომ რომ ეს არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის საქმე. ხო, მე მაქვს ერთი ესეთი კითხვა, რომელიც მინდა დავსვა საზოგადოების წინაშე, რომ დაუშვათ არსებული სასამართლოს პირობებში მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ აღნიშნული დავა, რომელიც დიდი ალბათობით გაგრძელდება, მოიგეს. მე მაინტერესებს აი ესეთი პირველად ალბათ გამიხარდა, რომ ჩვენ საჯარო მოხელეებს აქვთ თავისთვის განსაზღვრული კომფორტული, მათ შორის სატელევიზიო ეთერებიც, რომ ესეთი სიბრძნეები დააბრქვიონ. მაგრამ მე მაქვს ესეთი კითხვა, იმ შემთხვევაში თუ გარკვეული პერიოდის შემდეგ მამუკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ გაიმარჯვეს ამ დავაში და ინკრიმინირება ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით არ დამტკიცდა, ზუსტად ისე როგორც არ დამტკიცდა გახმაურებული საქმე თავდაცვის სამინისტროში, ეგრეთ წოდებული კაბელების საქმე, რომელიც დამთავრდა ფაქტიურად სახელმწიფოს წაგებით, ისევე როგორც სახელმწიფოს სრული კრახით დასრულდა ტრაქტორების გახმაურებული საქმე. მე მაინტერესებს, ვინ იქნება პასუხისმგებელი იმ დაახლოებით 9 მილიარდ ლარიან ზარალზე, მათ შორის საინვესტიციო ზარალზე, რომელიც ამ ქვეყანამ მიიღო ასეთი ორკესტრირებული მავნებლობის შედეგად, მხოლოდ აი ამ ბოლო 36 საათში. იქნება თუ არა ამაზე პასუხისმგებელი პირები.
ჩვენგან ეს პასუხისმგებელი პირები იქნება იდენტიფიცირებული, ამას აუცილებლად გააკეთებს რამდენიმე საერთაშორისო გამოცემაც და ამას გააკეთებს ცალსახად ქართული ბიზნეს მედიაც. ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ დღეს, ვისაუბრეთ მანამდეც, ყველანაირი ანალიტიკა დავდეთ და ცხადია, ეს პლატფორმა ყოველთვის ღია იქნება მათ შორის მათთვისაც იმ რესპონდენტებისთვის, რომლებიც ავანგარდში არიან საიმისოდ, რომ გაამართლონ თემა, რომელსაც გამართლება და არც ლოგიკა არ აქვს. გარდა ერთისა, ეს უბრალოდ მავნებლობაა. გუშინ ვახსენეთ მე და ანამ და თემის და საკითხის მნიშვნელობიდან გამომდინარე, ვთვლით, რომ მეტი უნდა მოგიყვეთ ამ საკითხზე, ტრადიციულად გადავდივართ ახლა სხვა თემებზე. ამ ხელზაფხულში ბევრი თემა და სუპერ მნიშვნელოვანი ძიფარება იმ შაპიტოს მიერ და გამო, რომელიც გამართული აქვს სხვადასხვა ქართველ საჯარო ფიგურანტებს, რომელთაც პოლიტიკოსები ჰქვიათ. თურქეთიდან საქართველოში სხვათა შორის ახალი მატარებლით პირველი სატვირთო რეისი შესრულდა. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, შემადგენლობა თურქეთში ეზორომთან მიმდებარე ლოგისტიკური ცენტრიდან ბაქო, თბილისი, ყარსის მაგისტრალით იმოძრავებს. ეს არის საქართველოს დანიშნულებით რამდენიმე ათასი ტონა თურქული ტვირთის პირველი სატესტო გაშვება, სამომავლოდ გადაზიდვის მოცულობის ზრდა იგეგმება. დავით ფერაძემ, რომელიც ცერემონიალში თურქეთის სახელმწიფო რკინიგზის გენერალურ დირექტორთან ერთად მონაწილეობდა, იმედი გამოთქვა, რომ ტვირთბრუნვა ეტაპობრივად მოიმატებს და ეს არის თემა, რომელიც ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ბოლო პერიოდში რკინიგზის მიღწევებიდან გამომდინარე, რომელიც მიუხედავად იმისა, როგორც თქვი, რომ აღნიშნეთ გუშინაც, ცალსახად კიდევ იქნება აღნიშნვის ღირსი ბიზნეს მედიის მხრიდან და ჩვენ მზათა ვართ ამას მივაქციოთ შესაბამისი და სათანადო ყურადღება. რაც შეეხება თბილისის საზოგადოებრივ ტრანსპორტს და უпростоრად მის საფასურს, მართალია დედაქალაქის მთავრობაში ოფიციალურად ამბობენ, რომ დათვლილი არ არის ჯერჯერობით საბოლოო ჯამში რა ეღირება ავტობუსით და მეტროთი მგზავრობა. ინტერპრეს ნიუსმა სისტრა სპექტრუმ კონსალტინგ ჯგუფის ხელმძღვანელზე დაყრდნობით დაწერა, რომ შესაძლოა ერთჯერადი მგზავრობის საფასური 80 თეთრიდან 1 ლარამდე მოიმატოს. ასმათ აბესაძე ამავე დროს ამბობს, რომ შემოვა ერთიანი გადახდის სისტემა და ერთი გადახდით მგზავრი საათნახევრის განმავლობაში ნებისმიერი საზოგადოებრივი ტრანსპორტით უფასოდ იმგზავრებს, მისივე განმარტებით მგზავრობის ერთიან სისტემაში სამარშრუტო ტაქსებით ჩაერთვებიან. კერგი, ეს ცვლილებები ძალაში როგორიც არ უნდა იყოს და რა ფასიც არ უნდა დადგინდეს 2021 წლამდე არც განიხილება და ამავე დროს მნიშვნელოვანია იმის გაგება, რომ პირობითად 1 ლარი ერთჯერადი მგზავრობის საფასური იქნება და როცა საუბარია ამ ცვლილებაზე, ჩემი აზრით უფრო მნიშვნელოვანი ეგრეთ წოდებული აბონემენტის ფასი უნდა იყოს. გარდა იმისა, რომ გადახდის სისტემა იცვლება, ისიც მნიშვნელოვანია, რომ მთლიანი სატრანსპორტო ქსელი და სისტემა უნდა გადაიხედოს. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სამარშრუტო ტაქსები, ავტობუსები და მეტრო ერთიან სისტემას შექმნიან და ერთი სამგზავრო ბილეთით ლარ ნახევარი მგზავრობის შესაძლებლობა გახდება. გუშინ იყო ზუსტად თბილისის მერის მორიგი Facebook ჩართვა, რადგანაც კახაკალაძემ თურქეთიდან გვაჩვენა ისუსუს ახალი 8 მეტრიანი ავტობუსი, რომლის მსგავსიც 220 წელი სუმალე თბილისის ქუჩებში უნდა გამოჩნდეს. საფასო პოლიტიკას და საგზაო გაგეგმარებასთან დაკავშირებულ სიახლეებზე ფრანგულ სისტრას და უფრო მეტად თბილისის მუნიციპალიტეტის მესვეულთა პოზიციას დავალდებით ამ თემაზე. გუშინ მერის მოადგილემ თქვა, რომ ფასი არ გადაიხედება, უბრალოდ ფასი დაითვება უკვე მანძილიდან გამომდინარე, რასაც დაფარავს ესე თუ ის ადამიანი მგზავრობისას. მანამდე კი სრულიად ევროპული ამბავი გვაქვს კიდევ ერთი ჩვენი მაყურებლებისათვის. დღეს კომპანია სილქნეტი და ევრონიუსი საქართველოში ერთობლივ საქმიანობაზე განაცხადებენ და ამაზე დასტური 12 საათზე რედისონში გაფორმდება. საქართველოში ევრონიუსის შემოსვლასთან და ამ პარტნიორობასთან დაკავშირებით სილქნეტის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარე გიორგი რამიშვილი და ევრონიუსის აღმასრულებელი დირექტორი მიშელ პეტერსი ისაუბრებენ. მოწვეული არიან ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, მედია ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციები. მოკლედ 12 საათზე უნდა შედგეს ეს მთელი ამბავი. ხო, თემა ეხება არხს, რომელიც გასული საუკუნის 93 წელს დაარსდა. ევრონიუსი ევროპის საერთაშორისო ქსელური საინფორმაციო
არხი გახლავთ, რომელიც წლომის კუთხით მნიშვნელოვნად უსწრებს კონკურენტებს. ევრონიუსი მაუწყებლობს 160 ქვეყანაში, ყოველთვიურად თითქმის 400 მილიონ ოჯახს და 135 მილიონ რეგისტრირებულ ადამიანს აწვდის ინფორმაციას. არხი არც მეტი არც ნაკლები 12 სხვადასხვა ენაზე მაუწყებლობს თავისი განსაზღვრული უნიკალური ფორმატით. სილქნეტს და ევრონიუსს შორის ხელს აწერენ ურთიერთშეთანხმების მემორანდუმს და ეს შეთანხმება ითვალისწინებს საქართველოში ევრონიუსის მაუწყებლობას. ეს ახალი არხი არის და იქნება ევრონიუსის ფრანჩაიზინგი, რომლის კონტენტით საერთაშორისო და ადგილობრივი სიახლეებით იქნება წარმოდგენილი. ადგილობრივი ნიშნავს, რომ ევრონიუს და ევრონიუს საქართველოს ექნებათ საერთო კონტენტი, არხი სრულიად დამოუკიდებელი იქნება და ამის გასამყარებლად სარედაქციო საბჭო და მენეჯმენტი უნდა ჩამოყალიბდეს, გაკონტროლდება ეს ყველაფერი ევრონიუსის მიერ. მოკლედ ახლა უკვე უნდა გადავხედოთ ბიზნესი ახლებს და დავიწყოთ. დადგენილება, რომელიც საპენსიო ასაკის მასწავლებლებისათვის ჯილდოს გაცემის საკითხებს განსაზღვრავს, მთავრობის უახლოეს ხდომაზე დამტკიცდება. 8 მეტრიანი ავტობუსები დედაქალაქში სექტემბრიდან უნდა გამოჩნდეს და დამატებით 200 ერთეულის შესყიდვაზე ტენდერი პარალელურად უახლოეს დღეებში გამოცხადდება. თბილისის მერის ინფორმაციით 200 ერთეულიდან 100 გაზემომუშავა იქნება და 100 ელექტროავტობუსი. თბილისის ქუჩებში ავტომობილების უფასოდ პარკირებაც შესაძლოა საერთოდ დაიკრძალოს. რეკომენდაციას მერიას კომპანია სისტრა აძლევს და ურჩევს, რომ თუ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე პარკირებას დატოვებს, ის აუცილებლად ფასიანი უნდა გახდეს. საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა 2019 წლის 24 ივლისს რეფინანსირების განაკვეთი უცვლელად 6.9%-ზე დატოვა. სების განმარტებით არსებულ ვითარებაში იმის მიუხედავად, რომ ინფლაციაზე ზეწოლა გაზრდილია, ამ წინახს ერთობლივი მოთხოვნის შემცირება დააბალანსებს. ივნისში წლიური ინფლაცია 4.3% შეადგენდა. ამ მაჩვენებელში თამბაქოს ნაწარმზე აქციზის გადასახადის მატების წილი 1.3% პუნქტია და ამ ფაქტორს ინფლაციაზე მხოლოდ დროებითი გავლენა აქვს. აღსანიშნავია, რომ საბაზო ინფლაცია, რომელიც გამორიცხავს სურსათის ენერგომატარებლებისა და თამბაქოს ფასებს 1.4%-ია. რაც ასევე მიუთითებს, რომ ინფლაციის მაჩვენებელი ზრდა დროებითია და რომ მომავალში ფასების სტაბილურობა კვლავ შენარჩუნებული იქნება. პროგნოზის მიხედვით, სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია მიმდინარე წელს მიზნობრივი დონის ზემოთ დარჩება. მომავალი წლის დაახლოებით მარტიდან შემცირებას დაიწყებს, ხოლო საშუალებრივ პერიოდში მიზნობრივ მაჩვენებელთან ახლოს შენარჩუნდება. რაც შეეხება რეგიონის ქვეყნებში ინფლაციის დონეს, საქართველოში სხვა ქვეყნებთან შედარებით ინფლაცია ყველაზე დაბალ ნიშნულზეა, თუმცა ივნისში სამიზნე მაჩვენებელზე მაღალი დაფიქსირდა და მან 4.3% შეადგინა. ასევე რუსეთში 4.7%-ია ინფლაცია, ბელარუსში 5.7%, უკრაინაში 9% და თურქეთში 15.7%-ია. სები 2019 წლის პროგნოზს არ ამცირებს. გოგონეტაძე 4.9%-იან ეკონომიკურ ზრდას ელოდება, მან კურსის მხრიდან წინახზე თქვათ და ბაზარზე მოთხოვნის შემცირების ტრენდზე ბალანსთან დაკავშირებით, მათ შორის შემცირებულ დაკრედიტებაზე, რაც ინფლაციის ზრდის შემაკავებელია. რაც შეეხება ლარის კურსს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ კურსი უფრო გაუფასურებულია, ვიდრე ამას მიმდინარე საგარეო შოკის ზომა მიუთითებს. გოგონეტაძე აღნიშნავს, რომ კურსის შესაძლო გამყარება ინფლაციურ ზეწოლასაც შეამსუბუქებს და ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი, რის გამოც ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის უცვლელ დატოვების გადაწყვეტილება მიიღო. ეროვნული ვალუტის გაუფასურებაზე კომენტარისას ეკონომიკის მინისტრმა მიზეზებთან დაკავშირებით საუბრისას განსხვავებული მიდგომა აირჩია. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, პოლიტიკური არასტაბილურობა საინვესტიციო არასტაბილურობის განცდებს აჩენს, რაც სავალუტო კურსზეც აისახება. ეს არის გამოძახილი ნეგატიური მოლოდინებისა, რაზეც ვსაუბრობთ, რაც ინვესტორებს შორისაც შეიქმნა. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ამ მიმართულებით ჩვენ ასე ვთქვათ, პოზიტიური მესიჯები გავავრცელოთ, მაგრამ არ დაგიმალავთ და ნეგატიური ზემოქმედება მომხდარია, პოლიტიკური არასტაბილურობა, რა თქმა უნდა, აჩენს ზოგადად საინვესტიციო არასტაბილურობის განცდებს და ეს აისახება მათ შორის სავალუტო კურსზე.
თეატრნავამ გუნში ბიზნესმენებთან შეხვედრისას თქვა, რომ ანალიზის შედეგად განისაზღვრა რამდენიმე სფერო, სადაც სინერგიის და ინტეგრირების გზით სახელმწიფო სხვას გააგრძელებს. მინისტრი აღნიშნავს, რომ ერთი ფანჯრის პრინციპი არის ლოზუნგი, რასაც ის ერთგულადაც რჩებიან და აღნიშნავს, რომ მუშაობენ ინტეგრირებული ნებართვებისა და ლიცენზიების კონცეფციაზე, რომელიც ბიზნესს შეუმცირებს ურთიერთობას სახელმწიფოს და ნებართვების მიღების კუთხით და დაეხმარება უფრო სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება ინვესტიციის განხორციელების მიმართულებით. ლაკოტეხის მუნიციპალიტეტში სოფელ მაწიმში ღვინის მარანი და ტერასა შატო ყირამალა გაიხსნება. კომპლექსის მშენებლობა უკვე დაწყებულია და მომავალ წელს დასრულდება. სასტუმროს მფლობელი ზურაბ მუმლაძე განმარტავს, რომ კომპლექსის ტერიტორიაზე აშენდება კოტეჯები, მოწესრიგდება ტურისტული ინფრასტრუქტურა და მოეწყობა სხვადასხვა სახის სივრცე, მარანი, ეზო და ბილიკები. ადიგენში ზარზმის სამონასტრო კომპლექს რესტავრაცია რეაბილიტაცია ჩაუტარდება, მის ირგვლივ კი ტურისტული ინფრასტრუქტურა მოეწყობა. ზარზმის სამონასტრო კომპლექსზე გადაუდებელი სარესტავრაციო სამუშაოების და ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწყობისათვის პროექტს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესე არქიტექტი ახორციელებს. მუნიციპალური განვითარების ფონდის და კომპანიას შორის ხელშეკრულება 19 ივნისს არის გაფორმებული და ჯამური მოცულობა ამ სამუშაოებისათვის თანხისა არის 2,518,961 ლარი, რომელსაც 20% სახელმწიფო ბიუჯეტი გამოყოფს, 80%-ს კი მსოფლიო ბანკი დააფინანსებს. ბიზნესის შექმნის, გამართვის და მომხმარებლებისათვის მისი შეთავაზების ეტაპიდან პროდუქციისა თუ სერვისის შემქმნელებისათვის საქმის ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ბაზარზე მოთხოვნის უზრუნველყოფა და მასზე ადეკვატური პასუხებია. სირთულე ერთია და მისი დაძელების შესაძლებლობა კიდევ მეორე. კომპანიები იმასაც ახერხებენ, რომ მათი პროდუქტი მოთხოვნადი საუკუნეების განმავლობაში უცვლელად იყოს. ასეთებს თავი ბიზნეს ინსაიდერმა მოუყარა. ვინ მოახერხა საუკუნეების მანძილზე მომხმარებლების მოთხოვნების დაკმაყოფილება, ამას ანუკა ჯოხაძე მოგუყვება სიუჟეტში. ერთ-ერთი უძველესი კომპანიის ისტორია ავსტრიის ქალაქ ზალცბურგში იწყება და რესტორანს ქიფს კელერს უკავშირდება. რესტორანი სტუმრებს მე-9 საუკუნიდან, 803 წლიდან მასპინძლობს და ის ამ წლების განმავლობაში პოპულარობას არც ადგილობრივებში და არც ტურისტებში კარგავს. უძველესია სინს ბარიც, რომელიც ირლანდიაში მდებარეობს. სოფლიოში უძველესი ბარი 900 წელს შეიქმნა და სტუმრებს ალკოჰოლური სასმელების დიდ არჩევანს სთავაზობს. წარმატების მთავარ მიზეზად კი ბარის ადგილმდებარეობას ასახელებენ. სინს ბარი ქალაქ ატლონში მდინარე შენონთან მდებარეობს. ეს ადგილი კი წლების განმავლობაში ქალაქის ყველაზე უსაფრთხო ლოკაციად მიიჩნეოდა. პოლონური კომპანია ვილიჩკა სოლტმაინმა კი კრაკოვში მუშაობა 1054 წელს დაიწყო. ველიჩკის შახტი ერთადერთი უძველესი სამთო მომპოვებელი ობიექტია მთელ მსოფლიოში, რომელიც შუა საუკუნეებიდან დღემდე შეუჩერებლად მუშაობს. 1978 წლიდან მარილის საბადოს შახტი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შედის და ბუნების ფენომენად არის აღიარებული. ბეჭდის ისტორია კი კემბრიჯის უნივერსიტეტის სტამბას უკავშირდება. კომპანია მეფე ჰენრი მერვემ 1534 წელს შექმნა. მსოფლიოში უძველესი სტამბა და გამომცემლობა გახსნის დღიდან უწყვეტად მუშაობს და სამეცნიერო ლიტერატურის ერთ-ერთ უმსხვილეს გამომცემლებს შორისაა. ბრიტანეთი თვინინგის ჩაის გარეშე, იგივეა რაც ამერიკა კოკა-კოლის გარეშე. უკვე 300 წელია ლონდონში, სტრენდის ქუჩაზე ჩაის მოყვარულები თვინინგსის პროდუქციას აგემოვნებენ. როგორც ამბობენ, მე-18 საუკუნეში 100 გრამი მწვანე ჩაი, რომელიც თვინინგის ბრენდის ქვეშ იწარმოებოდა, 260 ამერიკულ დოლარად ფასობდა. Good evening, ladies and gentlemen, and a very warm welcome to those of you who are following the sale online. და ბოლოს, უძველესია სოთბის აუქციონიც, რომელიც 1754 წელს შეიქმნა და დღესაც აქტუალობას არ კარგავს. ყველაფერი მაშინ დაიწყო, როცა წიგნებით მოვაჭრეს სემუელ ბეიკერმა, წიგნები აუქციონის წესით გაყიდა. სულ ცოტა ხნის წინ კი ის მილიარდერმა პატრიკ დრაჰიმ 3 მილიარდ 700 მილიონ ამერიკულ დოლარად იყიდა. სააუქციონო სახლი წელიწადში მინიმუმ 300 აუქციონს მართავს.
ახლა კიდევ არის უკვე რომ ამინდის პროგნოზს გავაცნოთ, გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დღის განმავლობაში სოხუმში 26 გრადუსი დაფიქსირდება და ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის ნავარაუდები. ბათუმში 25 გრადუსია ნავარაუდები. ქობულეთსა და ქუთაისში 24 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 23 გრადუსი იქნება, ანაკლიაში 24 გრადუსს ვარაუდობენ, ოზურგეთში და გორში 27 გრადუსია ნავარაუდები, ონში 22 გრადუსი იქნება, ცხინვალში კი 26 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. მარნეულსა და რუსთავში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ახალციხეში 27 გრადუსია ნავარაუდები, ბორჯომში 24, ბაკურიანში 20 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი და სტეფანწმინდაში 17 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდები. თელავში 31 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, რაც შეეხება თბილისს, აქაც 31 გრადუსია მაქსიმუმ ნავარაუდები, თუმცა დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი, ესეც დრო გამოშვებით. უკეთ ასეთი ამინდი გველდება დღეს 25 ივლისს და ჩვენ საქმიანი დილას ვიწყებთ პირველზე და გაგრძელდება სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ პირველი სტუმრებით და საინტერესო ამბებით. ირანიდან იმპორტირებული 250 ტონა არმატურის ბედი გაურკვეველია. გეზი 2-ში უკვე 2 დღეა არმატურით დატვირთული ტრეილერებია გაჩერებული. ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტო იმპორტირებული მასალის ლაბორატორიულ კვლევებს ატარებს. შედეგად კი ბიზნესი დღემდე უკვე $30,000 დაზარალდა. რა არგუმენტები აქვთ მხარეებს? თემის დეტალებს თათია ჩაფიჩაძე გაეცნო. ჯერ ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ ის კომპანიის წარმომადგენელთა ჩაწერილ ინტერვიუს შემოგთავაზებს. უკვე 25 დღეა თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში ირანიდან შემოტანილი არმატურით დატვირთული ტრეილერები გაჩერებულები არიან. 11 ტრეილერის მძღოლს ამ დრომდე არ აქვს პასუხი კითხვაზე, რა გახდა შეფერხების მიზეზი, მაშინ როდესაც იმპორტირებული პროდუქცია ქვეყანაში მოქმედ სტანდარტებთან სრულ შესაბამისობაშია. მძღოლების შესაბამისი უწყებებისგან პრობლემის დროულად გადაწყვეტას მოითხოვენ. 25 დღეა ჩვენს ტრეილერებში ვცხოვრობთ, არ არის არანაირი პირობები და ვითხოვთ დახმარებას მათგან, ვისაც ეს ეხება. მსგავსი შემთხვევა ადრე არასდროს გქონია, 60 დღეში უკან ბრუნდებოდით ხოლმე. არსებული ვითარება მნიშვნელოვან ზარალს გვაყენებს ჩვენ და ჩვენს ოჯახებს. 11 მძღოლი 25 დღე აქვთ გავართ, მაშინ როცა აქ ყოფნისთვის 3-4 დღის საკვები და ფული ქონდა განსაზღვრული. ჩვენს ოჯახებს ჩვენი დახმარება სჭირდებათ და ვთხოვთ, რომ მალე გადაწყვეტონ პრობლემა. გაუსაძლის პირობებში ვართ. რამდენი დღე შეიძლება ასე ყოფნა? ან დაგცალონ, ან უკან დაგვაბრუნონ. რაიმე პასუხი გაგვაგებინონ. გაჩერებული პროდუქცია კომპანია ფოლადის სახლის ეკუთრებას წარმოადგენს, რომელიც რკინის სამშენებლო მასალების იმპორტს 2014 წლიდან ახორციელებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ მაისიდან მათ მასალის ხარისხის დამადასტურებელი ყველა შესაბამისი სერტიფიკატი და დასკვნა გააჩნიათ. გეზში შექმნილი დაბრკოლებების რეალური მოტივი კი მათთვის უცნობია. შედეგად 2 ივლისიდან დღემდე ტრეილერების გაჩერების გამო მიღებული ფინანსური ზარალი $30,000 აღწევს. ირანიდან შემოტანილი პროდუქციის შეფერხებების ფაქტებზე საუბრობს ირანის ელჩი საქართველოში. მისი შეფასებით კონკრეტულმა ძალებმა ისტორიულ პარტნიორობას ხელი არ უნდა შეუშალოს, სახელმწიფომ კი შეფერხების კონკრეტული მიზეზები უნდა განმარტოს. გასულ პერიოდში მსგავსი პრობლემა ჰქონდა ირანიდან შემოტანილ სხვა პროდუქციასაც. თუმცა ეს თემა ამ ეტაპზე ამოწურულია. რაც შეეხება არმატურას, როგორც ჩვენ ვიცით, აღნიშნული 11 ტრეილერი აკმაყოფილებს დაწესებულ სტანდარტებს. აქედან გამომდინარე, უნდა იქნას განმარტებული თუ რა არის მისი გაჩერების მიზეზი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მსგავსი ფაქტორი ორი ქვეყნის ინტერესებში არ შედის. ჩვენ საქართველოს ვუყურებთ როგორც ისტორიულ პარტნიორს და ვთვლით, რომ არ უნდა მიეცეს შესაძლებლობა კონკრეტულ პირებს, ძალებს თუ მხარებს, რომ ისარგებლონ იმ ვაკუუმით, რაზეც შეიძლება ეს პრობლემა იყოს აგებული. ვთვლით, რომ პრობლემის დადებითად გადაჭრა ორივე მხარისთვის იქნება სასარგებლო და მომგებიანი. ირანული არმატურის შესახებ ინფორმირებულია ბიზნეს ომბუდსმენი, თუმცა ირაკლი ლექვინაძე აცხადებს, რომ ამ ეტაპზე სახელმწიფოს მხრიდან ხელოვნურ დაბრკოლებებს ადგილი არ აქვს. შესაბამისი უწყების მხრიდან რაც ჩვენ ვნახეთ, არანაირი ვადები ამ ეტაპზე დარღვეული არ არის, რომელიც გულისხმობს გარკვეული კონტროლის და ლაბორატორიული შემოწმების განხორციელებას და ასევე რაიმე ადმინისტრაციული დარღვევის
კუთხით ან უფლებამოსილების გადამეტებას ადგილი არ აქვს. ჩვენ აქტიურად ვაკვირდებით ამ პროცესს, კომპანიაც ინფორმირებული გვყავს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კვირის ბოლოს ან მომდევნო კვირის დასაწყისში შესაბამისი პასუხი, რომელიც გულისხმობს სწორედ იმ ქიმიური ანალიზის პასუხების მიღებას იქნება მიღებული, კომპანიას ამის შესახებ ეცნობება. საკითხთან დაკავშირებით საქმიანმა დილამ შემოსავლების სამსახურს მიმართა, თუმცა კონკრეტულ მიზეზებზე მათ მიერ გამოგზავნილ განმარტებაში საუბარი არ არის. ოფიციალურ წერილში ნათქვამია, რომ ფოლადის სახლის მიერ ივლისში სამშენებლო პროდუქციის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე შემოტანის 3 შემთხვევა განხორციელდა. მთავრობის 476 დადგენილების საფუძველზე კი შესაბამისი საბუთები განსახილველად ტექნიკურ და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტოს გადაეგზავნა. 3-ვე შემთხვევაზე მათ მიერ პასუხი ნიმუშის აღების მოთხოვნით დაბრუნდა. გადაწყვეტილება კი კომპანიის წარმომადგენლებს დაუყოვნებლივ ეცნობა. რაც შეეხება ფინანსურ ზარალს, უწყება განმარტავს, რომ კანონის შესაბამისად სააგენტოს მიერ კონტროლის ღონისძიების დასრულებამდე 11-ვე სატვირთო ავტომანქანას შესაძლებლობა აქვს გადამისამართებულ იქნას ორგანიზაციისთვის სასრულ საბაჟო საწყობში. საწყობის სასაქონლო ოპერაციაში მოქცევის მიზნით, რაც ამავე სატვირთო ავტომობილების დღიური მოცდენის ხარჯების თავიდან აცილების საფუძველი იქნება. ირანული არმატურის შემოტანასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებზე საუბარს უკვე ჩვენ სტუმართან ერთად ფოლადის სახლის ხელმძღვანელთან ზეზვა სალთხუციშვილთან ერთად ვაგრძელებთ. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. სიუჟეტში ჩვენმა მაყურებელმა უკვე მოისმინა პრობლემის დეტალების შესახებ, თუმცა მე მინდა უფრო შორიდან დავიწყო. 2019 წლის იანვრიდან ძალაში შევიდა ახალი რეგულაცია, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში იკრძალება ისეთი არმატურის შემოტანა, რომელიც არ აკმაყოფილებს ევრო სტანდარტის შესაბამის სერტიფიკატი, რომელსაც არ გააჩნია. თუ გაქვთ დღესდღეობით შესაბამისი დოკუმენტაცია მზად და ჯდებით თუ არა იმ მოთხოვნებში, რასაც კანონი გიყენებთ. მადლობა რომ დაინტერესდით ამ საკითხით. ნამდვილად ჩვენ გვაქვს დღეს ეს სერტიფიკატი, რომელიც ახალ სტანდარტებს სრულიად აკმაყოფილებს. 2019 წლის 15 იანვრიდან დავიწყეთ ამ საკითხზე მუშაობა და 6 თვის თავზე მართლაც ავიღეთ ეს სერტიფიკატი და ასევე შემოვიტანეთ მაისის თვეში რამოდენიმე შემოტანა. ანუ ეს არის ერთადერთი შემთხვევა ამ დროის განმავლობაში, როდესაც პრობლემები შეგექმნათ, თუ აქამდეც იყო მსგავსი ტიპის შეფერხებები? უმნიშვნელოდ, მაგრამ დღეს რაც დაფიქსირდა, ეს არის უფრო დიდი და გლობალური პრობლემა ჩვენთვის და ჩვენი კომპანიისთვის. კომპანია ყოველ დღეურად იღებს ძალიან დიდი ოდენობით ზარალს. სადღაც $30,000-მდე უკვე ზარალი დაუფიქსირდა კომპანიას და ეს გრძელდება. უბრალოდ არ ვიცით ეს როდის მოგვარდება ვართ გაურკვევლობაში და ამისთვის გვინდა რომ შესაბამის სამსახურებს თხოვოთ, რაც შეიძლება სწრაფად და ოპერატიულად მოგვიგვარონ ეს პრობლემა. ამ დრომდე თუ გქონდათ კომუნიკაცია შესაბამის უწყებებთან და მათი არგუმენტაცია რა არის? ჩვენ ვესაუბრეთ ეს ჩვენ ვცდილობდით რომ ქონოდა წერილობითი მიმოწევა, რომელიც სამწუხაროდ ვერ შედგა. ქონდა სატელეფონო საუბრები და ვერ მივიღეთ უბრალოდ ვერანაირი ზუსტი პასუხი. ჩვენ არ ვართ ამ ქვეყნის ოპოზიციაში, ჩვენ არ ვართ არანაირი სხვა ინტერესებით დაინტერესებული არც კომპანია და არც პიროვნებები. ამ სიტუაციაში ჩვენ მხოლოდ ერთი გვაინტერესებს მივიღოთ სწრაფი პასუხი და ბიზნესი ჩავაყენოთ ისევ იმ მუშა პროცესში, რაშიც აქამდე იყო. ჩვენ მივმართეთ როგორც გითხარით ბიზნეს ომბუდსმენს დაგვირდა ამ საკითხში გარკვევას, თუმცა ჩვენ სამწუხაროდ ვერანაირი დახმარება ვერ მივიღეთ. თუმცა როგორც სიუჟეტშიც მოვისმინეთ, ის აცხადებს, რომ ვადებთან დაკავშირებით არანაირი ტიპის დარღვევებს ადგილი არ ქონია და ეს არ ჯდება ხელოვნურად ბარიერის შექმნაში. თქვენი პასუხი რა არის? თქვენ რატომ გონიათ, რომ ხელოვნური თავიდან ჩვენ როცა მოგახსენებთ მაგასთან დაკავშირებით, ჩვენ თავიდან როცა 72 საათის შემდეგ ველოდებოდით, რომ მანქანებს გამოუშვებდნენ და სერტიფიკატის მხოლოდ გადამოწმება ხდებოდა, ესე არ მოხდა. მერვე დღის თავზე მოვიდნენ ნიმუშების ასაღებად და გითხრეს რომ სამხარაულის ექსპერტიზა უნდა ჩასტარებოდა ამ პროდუქციას, რომელზეც ჩვენ
თანხმობა განვაცხადეთ და ამის შემდეგ ჩვენ მეორე დღისით ჩვენი თვე ავიღეთ ეს ნიმუშები და მივაწოდეთ ლევან სამხარაულის ექსპერტიზას რომ ვესტუმრეთ ზედამხედველობის სამინისტროში რატი ობოლაძეს მან გითხრა რომ ეს პროდუქცია დამატებით უნდა შემოწმდეს თურქეთში და მას ჭირდება რამოდენიმე დღე რათა გაიგზავნოს ეს პროდუქცია შესამოწმებლად. უკვე 14 დღე იყო გასული მის მერე რაც საბოჟოზე მანქანები უკვე იდგა და კიდე არ იცოდნენ სამწუხაროდ როდის გაიგზავნებოდა ანალიზის ასაღება და შესამოწმება. ჩვენ არ ვართ იმით დაინტერესებულები, რომ ჩვენი არ შემოწმდეს პირიქით. შემოწმდეს ოღონდ ეს უნდა იყოს რაც შეიძლება სწრაფად და რაც შეიძლება უმტკივნეულოდ კომპანიისთვის. ასევე მინდა დავამატო ის გარემოება, რომ ჩვენ იმიდან გამომდინარე რომ არ ვიცით და ვართ გაუკვირვებაში. არ ვიცით რა შეიძლება მოხდეს ამ ალმატურასთან დაკავშირებით. თუ გვეცოდინება რომ უბრალოდ ეს აკრძალულია და არ შეიძლება, ხო? ჩვენ დავაბრუნებთ ამ მანქანებს უკან, ამ ძღოლებს გადავხდით იმ ზიანს და შეძლების დაგვარად რა თქმა უნდა და დავაბრუნებთ ამ პროდუქციას უკან იგივე ქარხანაში. მაგრამ არ ვიცით დღეს ჩვენ. მთავარი პრობლემა არის ის, რომ სახელმწიფო ამ დროის განმავლობაში არ გაწყვით დეტალური ინფორმაციას, არ გეუბნებათ ვადებს, რა ვადებში მოხდება თქვენი პრობლემის გადაწყვეტა. მე ვფიქრობ, რომ რამოდენიმე ადამიანის უბრალოდ გუგლილობა არის აქ და მეტი არაფერი. ხა როცა მე მქონდა შეხვედრა რატი ობოლაძესთან, მე ვერ ვნახე რომ ამ ადამიანს რაღაც აწუხებდა და ეს იყო რაღაც ის. მე ვერ ვიტყვი რომ ეს ამით სახელმწიფოა დაინტერესებული და მე ნამდვილად ვერ დავადასტურებ იმას რომ რაღაცა ეს თემო ჩვენო ქვეყნის მართლმა გუნდმა იცის. ეს მე ვფიქრობ რომ ეს არ არის და აქ არის რამოდენიმე ადამიანის გადაცდომა სამსახურო მეუღლეობის და მე ვფიქრობ რომ ეს უნდა მოგვარდეს და რაც შეიძლება მალე კარგი იქნება, იმიტომ რომ მე როგორც ჩემთვის ცნობილია ჩვენაირად რამოდენიმე სხვა კომპანიაც იმყოფება ამ დღეში, როგორც ვიცი, 5 სხვადასხვა კომპანიას აქვს შემოტანილი ესე პროდუქცია და ამ პირობებში იმყოფებიან რაშიც ჩვენ. ბოდიში რო გაწყვეტინებთ, უკავშირდება უშუალოდ ირანიდან შემოტანილ პროდუქციას, ხომ არ ფიქრობთ, რომ უშუალოდ ეს მიმართულებაა პრობლემა სახელმწიფოს დონეზე? ელჩიც საუბრობდა სიუჟეტისაც, რომ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, არმატურის საკითხი იყო სხვა შემთხვევებიც და რაღაც გართულებული. ჩვენ სამწუხაროდ არ შეგვიძლია შეიძლება რაღაცა ჭორის დონეზე ჩვენს გვაქვს რაღაცები მოსმენილი, მაგრამ არ შეგვიძლია დაგიზდასტუროთ ეს ფაქტი. დემპინგურ ფასებზე ხდება ხოლმე ხანდახან აპელირება, როცა ირანულ პროდუქციას ეხება საკითხი. რაც შეეხება დემპინგურ ფასებს, ჩვენ კომპანიას არასდროს არ გაუკეთებია ეს, არასდროს არ გაუყიდია პროდუქცია ბაზარზე გამორჩეულ ფასად. ამას ვერცერთი ჩვენი ადგილობრივი წარმოებელი ქარხანა ვერ იტყვის, რომ როდისმე ჩვენ კომპანიას მათზე იაფად რომელიმე პროდუქცია გაუყიდია, ამას ფოლადის სახლი არასდროს არ გააკეთებს. და არ არის ეს მისი მოწოდება, რომ ვიღაცა ჩაძიროს ან ვიღაცის იმაზე. ბოლოს მინდა რომ ვკითხოთ დღესდღეობით ამ შექმნილ სიტუაციაში, როდესაც ყოველდღიურად ფინანსური ზარალი თქვენი იზრდება, რა არის მთავარი მოთხოვნა? ჩვენი მთავარი მოთხოვნა ისევ და ისევ შეიძლება გავიმეორო ის რომ არის უბრალოდ დროული შემოწმება. ჩვენ სხვა არაფერს არ ვითხოვთ. ჩვენ არ ვითხოვთ, რომ ჩვენი პროდუქცია არ მოწუდებოდეს ბაზარზე, არ მოწუდებოდეს და ისე შემოდიოდეს. ეს არ არის ჩვენი მოთხოვნა. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ ჩვენიც მოწუდებოდეს სხვა კომპანიების, სხვა ქვეყნებიდან შემოტანილი პროდუქციაც მოწუდებოდეს იგივე მეთოდებით, იგივე დროთი და იგივე პრინციპებით. ამ სიტუაციაში მე კიდე ერთი მინდა დავამატო, რომ ქართულ პროდუქციასაც თუ შეამოწმებს ზედამხედველობის სამსახური კარგს იზავს, იმიტომ რომ B500 B სტანდარტს არც ერთი არ აკმაყოფილებს რამდენადაც ჩემთვის ცნობილია. ჩვენ კიდევ ვაპირებთ შემოვიტანოთ პროდუქცია და არ ვაპირებთ, რომ დღეს თუნდაც ამ პრობლემის შემდეგ არ გავაგრძელოთ ბიზნესში ყოფნა. იმით ვიქონიებ, რომ გათვალისწინებული იქნება თქვენი მოთხოვნა და შესაბამისი უწყებები, ვისაც ხელი ეწიფება მსგავს გადაწყვეტილებების მიღება და ინტერესდება ამ საკითხით და ბიზნესი იქნება წახალისებული ამ ქვეყანაში და არაპირიქით დაბრკოლებებს არ იქნება ადგილი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და დარწმუნებული ვარ შევხვდებით სამომავლოდაც. ბევრი კარგი სიახლე, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა.
ესმენელთა შეხვედრებს ვაგრძელებთ. დღევანდელ ბიზნეს ლანჩზე კი ელენე გოგბერაშვილმა თავისუფალი ინდუსტრიული ზონების ხელმძღვანელ პირებს უმასპინძლა. საუბრის მთავარი თემა თიზების მარეგულირებელი კანონმდებლობის ცვლილების აუცილებლობას შეეხებოდა. მოძველებული და არააქტუალური კანონმდებლობა სხვადასხვა ადმინისტრაციული რეგულაციები და შეფერხებები ყოველდღიურ ოპერაციებში. როგორი უნდა იყოს თქვენი სტრატეგია და ჩართულობა ამ მიმართულების განვითარებაში, ამ და სხვა აქტუალურ თემებზე ნახოთ ბიზნეს ლანჩში საკმაოდ საინტერესო აქცენტებით რამადადან. მოგესალმებით, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ თავისუფალი ინდუსტრიული ზონების განვითარებისთვის მნიშვნელოვან თემებზე და ამ სფეროს კომპეტენტურ პირებთან ერთად ვისაუბრებთ დღეს თიზების შესახებ. ჩვენთან ერთად არის თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი ტაბიძე, ასევე ჰუალინგის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის აღმასრულებელი დირექტორი სოსო ნიბლაძე და წამყვანი იურიდიული ფირმა ბიდიოს პარტნიორი დავით ხრიკაძე. დიდი მადლობა ბატონებო თქვენი დროისთვის. ჩვენ ხშირად გვაქვს თქვენთან ურთიერთობა და არაერთხელ გისაუბრიათ თიზების მარეგულირებელი კანონმდებლობის ცვლილების საჭიროებაზე. თქვენ ამბობთ, რომ არსებული კანონმდებლობა არის მოძველებული. რატომ ფიქრობთ ასე და განმარტოთ მაყურებლისთვის დღეს თიზებს რა ეკონომიკური ეფექტი შეუძლია მოიტანოს ქვეყნისთვის. ბატონო გიორგი, თქვენიდან დავიწყოთ. და ძირითადად ეს კანონმდებლობა არის ორიენტირებული ზოგადად კანონსაც ქვია თავისუფალი ინდუსტრიული ზონების შესახებ. არის ინდუსტრიების განვითარებაზე, რაც კონკრეტულად თქვათ მოიცავს გარკვეულ საწარმოო სიმძლავრეებს, გარკვეულ სავაჭრო ოპერაციებს, სასაწყობო ოპერაციებს და ეს კანონმდებლობა საერთოდ არ მუშაობს თქვათ სერვისებზე, სხვა სახის მომსახურებზე, თქვათ ბიზნეს პროცესის აუთსორსინგზე, რაც საკმაოდ აქტუალურია ეხლა და რაც შეიძლება თქვათ 2007 წელს საერთოდ არ იყო აქტუალური, მაგრამ არის ესეთი მიმართულებები, რომლებიც თქვათ კარგი იქნება თუ რაღაცა დოზით მოხდება ინტეგრირება ამ კანონმდებლობაში. პლუს ამ დაბეგვრის თემები, ამ 4%-ის თემა, რომელიც რაღაც გარკვეულწილად სახელმწიფოს მხრიდან არის ბერკეტი თავდაცვის, რო თქვა თიზის კომპანიამ არ გაუწიოს კონკურენცია ადგილური ბაზარზე ოპერირებად კომპანიას, მაგრამ მეორე მხრივ რაღაც გარკვეულწილად უქმნის პრობლემებს იმ თიზის კომპანიებს, რომელთაც უნდათ ადგილურ ბაზარზე რაღაც არამარტო ნედლეულის, აგრეთვე ძირითადი საშუალებების ბევრი სხვა რაღაცის შეძენა. ანუ ძირითადი საშუალებების იმპორტის განხორციელება უწევთ ნაცვლად იმისა, რომ თქვათ ქართულ ბაზარზე შეიძინონ. ხშირ შემთხვევაში ხა გაცელებთ, რომ მარტივი და იაფი, რაც თავად ხა ყველა კომპანია ბუნებრივია გამოდის იმ ეფექტიდან, რომ დაუჯდეს უფრო იაფი, ხო? გაცლებთ იაფია, თქვათ, მარტივს გეტყვით, თურქეთიდან ჩამოიტანოს სამშენებლო მასალები და ააშენოს რაღაცა თიზის ტერიტორიაზე, ვიდრე აქ შეიძინოს ანალოგიური, უბრალოდ საგადასახადო კუთხით სახე უფრო იაფი დაუჯდება. შესაბამისად, ეს თემაც საკმაოდ ისეთი აქტუალურია. ამ ნაწილში უნდა მოხდეს შემცირება ამ გადასახადის თუ განულებას მითხოვთ? რაც უფრო თქვათ, შემცირებისკენ და განულებისკენ წავა მითხოვთ. ბატონო სოსო, დღეს ქართული თიზები რამდენად კონკურენტუნარიანია საერთაშორისო ბაზარზე და კანონმდებლობის კუთხით თქვენ რას დაამატებდით? მხოლოდ იმპორტის გადასახადი 4%-იანი არ არის პრობლემა დარწმუნებული ვარ, ყოველდღიურ ოპერაციებში რა ტიპის პრობლემებს აწყდებით? მითი რომ თქვათ სიტყვაზე ადვილია ბიზნესის წარმოება ქვეყანაში თიზებთან მიმართებაში მაინდა-მაინც ვერ მუშაობს, იმიტომ რომ არ მინდა ხა ძალიან დეტალებში და წვრილვანებში შევიდე, მაგრამ ყოველდღიური ოპერირების დროს პრობლემები ექნებათ კომპანიებს, მათ შორის თუნდაც დავარქვათ იგივე 4%-ის თემა. რატომ? კითხვა უჩნდება. თუ შემიძლია რომ მე ვიყიდო ქართული ცემენტი, რატო მაძლევს ხელისუფლება ასე ვთქვათ იმის мотивациას რომ მე ეს უცხოეთიდან შემოვიტანო. ხო, მაშინ როდესაც იქიდან შემოტანილი 0%-ით იბეგრება, საქართველოსთან შეტანილი 4%-ით იბეგრება. აი ეს мотиваტორული ფაქტორი კანონმდებლობის თვალსაზრისით არ გვაქვს, თუმცა აქტივობა თქვენთანაც, ჩვენთანაც, ფოთის თავისუფალ ზონაში და ყველგან ასე თუ ისე არის. და ამ არგუმენტებს ვერ ხედავ სათანადოდ სახელმწიფო მისთვის პრიორიტეტული დავარქმევდი ამას კოორდინაციის
და საქმეში ჩახედვის და საკითხში დეტალურად ჩაღრმავების არ არსებობას. ანუ კოორდინაციის კუთხით ახლა გარკვეულწილად ჩვენ გვაქვს ვაკაკუნებთ მათ გარებებზე, წარვადგენთ ამას, ამ ინფორმაციებს ხვდებით, თუმცა საკითხი არ მითისი. ანუ ეს არის შეხვედრებისთვის და წინააღმდის პროცესები. სამწუხაროდ იგივე უნდა დავარქვათ, იმიტომ რომ როდესაც არ გვაქვს შედეგი, ამას ქვია ეს. ბატონ დავით, სახელმწიფოს სტრატეგია რა უნდა იყოს ამ ნაწილში? ჩვენ ვუსმენთ ამ სფეროს წარმომადგენლებს და ისინი ამბობენ, რომ კანონმდებლობა არის ხარვეზიანი, დღეს არსებულ გამოწვევებს ვერ პასუხობს. აი რა უნდა იყოს სახელმწიფოს მთავარი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტი ამ შემთხვევაში? უპირველეს ყოვლისა ალბათ ის უნდა გავიაზროთ, რომ თიზი არ არის რაღაც განსაკუთრებულად დგომი განყენებული ფენომენი. თიზის გარეთა ეკონომიკა აუცილებლად მიბმულია, გვინდა თუ არ გვინდა თიზზე და შესაძლოა საერთაშორისო პრაქტიკას რო გადავხედოთ, წარმატებული თიზები ერთ-ერთი ფაქტორი თიზის წარმატებისა არის თუ რამდენად ახერხებს თიზი ინტეგრირებას საერთო ეკონომიკურ პოლიტიკაში. სახელმწიფოს შემთხვევაში უმთავრესი პრიორიტეტი უნდა იყოს, რომ თიზი და დანარჩენი ქვეყნის ეკონომიკა მოხდეს რაც შეიძლება დაბალანსებულად ურთიერთ ინტეგრირება. პირდაპირ წერია საგადასახადო კოდექსში იქნება თუ თიზების შეყრდანიშნულება, მაგალითად, ფინანსთა სამინისტრის ძალებით უნდა განისაზღვროს თიზის საწარმოების ანგარიშგების მარეგულირებული წესები. დღემდე სრულყოფილად არ არის განსაზღვრული. ხო, შესაბამისად, როდესაც ადგილობრივი ნაწარმოები იქნება თუ უცხოელი ინვესტორი უბრალოდ შემოდის და სურს თქვათ თიზის საწარმოების დაფუძნება, ყველაზე თავი რაც მას უნდა ის უნდა რომ გარკვეული იყოს ყველაფერი, ანუ იწოდეს 20%, შეიძლება უღირდეს მას 20-30, მაგრამ როცა ვერ ვეუბნებით, ანუ რა ანგარიშგების ვალდებულება აქვს, იმიტომ რომ სახელმწიფომ თქვა რომ ფინანსთა მინისტრმა უნდა მიიღოს ბრძანებულება, ბრძანება მან დღემდე მიღებული არ არის, ხო? დათო როგორც იზახის ინტეგრირება უნდა მოხდეს თიზის ეკონომიკაში. ეხლანდელი მოდელი კანონის რაც არის, აბსოლუტურად განყენებულად აყენებს თიზის საწარმოს. თიზის საწარმოს ბენეფიტი რაც არის, იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ეკონომიკასთან მისი შეხება იქნება 0 ფაქტიურად. მხოლოდ დასაქმება. ხა ამ შემთხვევაში ერთადერთი არის დასაქმება, რაც ქვეყნისთვის არის ბენეფიტი თიზის კომპანიამ, მაგრამ მეორე მხრივ, თუ თქვა საქართველოში რაღაცას გაყიდის, თუ საქართველოსგან რაღაცას იყიდის, ეგრევე ის ბენეფიტები, ასე ვთქვათ, რაც საგადასახადო ბენეფიტებია, ფაქტურად ქარწყლდება. პლუს მეორე თემა არის, რომელიც პრინციპში ასევე აღსანიშნავია ხა, ეს რეგულაციები თიზი რაც მუშაობს კი ძველი არის, მაგრამ იმის მერე ზოგადად საგადასახადო კოდექსმა და ეკონომიკამ იმხელა ტრანსფორმაცია განიცადა და ზოგადად საგადასახადო კოდექსი იმდენად ლიბერალური გახდა, დღევანდელი მოცემულობით ადამიანი რომ მოდის ასარჩევად რო აქვს საქმე თიში და არა თიში, ხშირ შემთხვევაში უღირს უფრო არათიში გახსნას დღევანდელი საგადასახადო კოდექსიდან გამომდინარე, ვიდრე რაღაცა ეს გაურკვევლობის თემა ერთი, რაღაც გაურკვევლობის გამო, პლუს ეს ესტონური მოდელი, პლუს ბევრი რაღაცა. აზრი დაუკარგა თიზში ოპერირების დაწყებას. თიზისვე კონკურენტი არის, თქვათ, გარე ეკონომიკა, ასე ვთქვათ. აი მარტივს გეტყვით. აწარმოებს საქართველოს, ეხლა ყოფილა ჩვენთან ხშირად შემთხვევები, სოციალურ შემთხვევები, მოდის კომპანია ფიქრობს თიში გახსნას თუ თიზის გარეთ. როდესაც თიში ნებისმიერ შემთხვევაში და იჯარით აიღოს ან ნაღმაგობით აიღოს მიწა დიდი პერიოდით ინვესტიცია განახორციელოს, მაგრამ მაინც ფსიქოლოგიური მომენტია, როცა ვერ ყიდულობს. როცა მეორე მხრივ აწარმოებს საქართველოს შეიძლება სიმბოლურ თანხად რაღაც საინვესტიციო ვალდებულებით, რაღაც აქტივი გადაეცეს და ჩადოს იმაში ფული და იყოს საშვილიშვილოდ მისი იმ კომპანიის ინვესტიცია განახორციელოს და ეხა ეს მარტივად არის რა, ურჩევნია იყიდოს, ვიდრე იქირაოს თქვათ, როცა გრძელვადები პერსპექტივაზე თქვათ, არასავაჭრო ოპერაციების საუბარი. ასე რომ ეს გარკვეულწილად უკვე გარე ისიც კონკურენტი არის თიზის. ბანკის დამფუძნებლების მიმართ პროკურატურის მიერ ბრალის წაყენების მიუხედავად ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა ამბობს, რომ ანაკლიზე ღრმაწყვოვანი პორტის პროექტს არაფერი ემუქრება. გვინდა რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე, ასე გამოეხმაურა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი თბილისის ჯგუფის დამფუძნებლებისათვის, პატრი ჯაფარიძისა და მამუკა ხაზარაძისათვის ბრალის წარდგენის საკითხს.
გონეტაძე ხაზარაძის ბრალთან დაკავშირებით ამბობს, რომ ეროვნული ბანკის პოლიტიკურ მოვლენებზე შეფასებას ის არ გააკეთებს. ყობა გონეტაძემ გუშინ მედიასთან არც ის დააკონკრეტა, როგორი შედეგი დასრულდა ბადრი ჯაფარიძის, მამუკა ხაზარაძისა და ეროვნული ბანკის სასამართლო პროცესი, რომელიც თქვა, რომ დასრულებულია. თბილისის ბანკის დამფუძნებლების მიმართ პროკურატურის მიერ ბრალის წაყენების მიუხედავად ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ ანაკლი ღრმაწყვოვანი პორტის პროექტს არაფერი ემუქრება და აღნიშნავს, რომ პროექტს სახელმწიფოს მხრიდან უპრეცედენტო მხარდაჭერა აქვს. ინვესტორებს პასუხი კი სასამართლო გასცემს. ამ საკითხზე მიმდინარეობდა გამოძიება. პროკურატურა მიმოქმედა თავისი კანონიერი მანდატის ფარგლებში, თქვა თავის სიტყვა, ეხლა საქმე გადაეცემა სასამართლოს და ყველა უნდა მოთმინებით დაველოდოთ სასამართლო გადაწყვეტილებას. ჩვენი ხელისუფლება არ იყენებს პროკურატურას, არ იყენებს სასამართლოს ბიზნესზე ზეწოლისთვის. ეს ჩვენი ხელწერა არ გახლა. ანაკლის პროექტი და ეს არაერთხელ ჩვენ განვაცხადეთ, წარმოადგენს ძალიან მაღალი დონის პრიორიტეტს ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ ცალსახად გვჭირდება ღრმაწყვოვანი პორტი ანაკლიაში, სახელმწიფოს აქვს უპრეცედენტოდ მაღალი მხარდაჭერა გაცხადებული პროექტთან და ამ პროექტს არაფერი, ასე ვთქვათ, არ ემუქრება. ბიზნესმენებს გუშინ მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის საქმეზე კომენტარები მედიისათვის გულუხმად არ დაურიგებიათ. მათი ნაწილი, ვინც მედიასთან ამ თემაზე საუბარი ისურვა, ხაზარაძის წარმატებას უსტურვებს, ნაწილი კი სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინშია. ის ასოციაციები თუ შეიქმნა, რომ ხარს უჭერთ ყველა ჩვენი წევრის სამართლიან და ობიექტურ ინტერესებს. ხა დანარჩენი სასამართლოს ხელშია, ბუნებრივია და ერთად დარწმუნებული ვარ და ესეც უნდა იყოს, რომ პროცესი იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე. მამუკა ხაზარაძე არის ჩვენი პარტნიორი. თბილისის ბანკი აფინანსებს ჩვენ ძალიან ბევრ პროექტს. აქედან გამომდინარე ჩვენ მივედოვნებთ, რომ ის თავს გაიმართლებს. ბიზნეს ასოციაცია თვითონ არის აპოლიტიკური ორგანო, შესაბამისად ანუ პოლიტიკური, როგორც მეგობრები, როგორც კოლეგები, რა თქმა უნდა, ჩვენ ხარს უჭერთ მამუკას და ბადრს. ყველა ბიზნესმენი, რომელიც კანონთან მიმართებაში არის სწორთმოქმედი და ვითომეdes ამ ქვეყნის მშენებლობაში წვლილი მისდევს, მას უნდა თვალწინოდ გაუთხილოს ყველა რიგით მოქალაქედ, მთავრობას და თითოეულ ჩვენთაგან. ილეგალი ლექვინაძე ამბობს, რომ კარგი იქნება თუ ეს თემები პოლიტიკისაგან დაცლილი იქნება და მხარეებს სასამართლოში პოზიციების დაცვის საშუალება მიეცემათ. კითხვაზე ბრალის წარდგენა ეხება თუ არა ხაზარაძის პოლიტიკურ გააქტიურებას, ბიზნეს ომბუდსმენი ხაზს უსვამს, რომ გამოძიება რამდენიმე თვეა მიმდინარეობს და პროკურატურის მიერ გამოტანილი შემაჯამებელი გადაწყვეტილება საზოგადოებისათვის კარგად ცნობილ საქმეს ეხებოდა. ეს საქმე მიმდინარეობს უკვე დიდი ხანია, რაც უფრო მეტად ეს თემა იქნება პოლიტიკისგან დაცლილი. მე ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ რთულია, მაგრამ რაც უფრო მეტად იქნება პოლიტიკისგან დაცლილი, მით უფრო მეტად იქნება შესაძლებელი, რომ სწორი შედეგი დადგეს აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, როდესაც საუბრობთ გარკვეული ბიზნესმენების მიმართ გარკვეულ საქმესთან დაკავშირებით, სადაც ეს ბიზნესმენები მონაწილეობენ, ბუნებრივია გარკვეული გავლენა ამ საქმესთან დაკავშირებით ამ პროცესს ექნება. მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ არსებობს შეკითხვები გარკვეული სამართალდამცავი უწყებების მხრიდან, ეს შეკითხვები აუცილებლად უნდა დაისვას. კომენტარისგან და პოზიციების ღია დაფიქსირებისაგან თავი ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც შეიკავა. ეროვნული ბანკი არის აპოლიტიკური ორგანიზაცია და მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე შეფასებას არ გააკეთებს. ასეთი იყო ყობა გონეტაძის პასუხი ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე, რომელიც პროკურატურის მიერ ხაზარაძე ჯაფარიძის მიმართ ბრალის წარდგენა შეეხებოდა. გონეტაძე ამბობს, რომ მიმდინარე პროცესებს თბილისის ბანკის საქმიანობაზე გავლენა არ აქვს და მის ფინანსურ მდგომარეობას საფრთხე არ ემუქრება. რაც შეეხება ბატონ ხაზარაძის და ბატონ ჯაფარიძესთან დაკავშირებულ ინფორმაციაზე, ვფიქრობთ, რომ ის კითხვები, რომელიც ჯობესია, რომ დაუსვათ საგამოძიებო ორგანოებს, რაც შეეხება თბილისის ბანკს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ბანკთან ჩვეულ რეჟიმში ვმუშაობთ. კიდევ ერთხელ ხაზი გავუსვა, რომ ბანკი არის ერთ-ერთი ჯანსაღი და ძლიერი საფინანსო ინსტიტუტი და ბანკის მომხმარებლის ინტერესები ზუსტად იმავე ხარისხითაა დაცული, როგორიც აქამდე იყო.
დაფუძნებლებისაგან ბანკის მუშაობის დისტანცირებასა და თავად TBC ბანკმაც როცა მათ ოფიციალური განცხადება გამოაქვეყნეს და აღნიშნეს, რომ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ბანკის ყოველდღიურ მართვაში არ მონაწილეობენ. TBC ბანკის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარემ და თავმჯდომარის მოადგილემ დაკავებული თანამდებობები წლის დასაწყისში დატოვეს და შესაბამისად არ არიან ჩართული ბანკის ყოველდღიურ მართვაში. არავითარი ბრალდება არ გამოთქმულა TBC ბანკის ჯგუფის, TBC ბანკის თუ ჯგუფის რომელიმე წევრის მიმართ. ნათქვამია განცხადებაში. აქვეში გახსენებთ, რომ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე TBC ბანკ ჯგუფის ფილს ისტოვებენ. ამის შესახებ მამუკა ხაზარაძემ გუშინ გვიან ღამით სოციალურ ქსელში დაწერა. განვითარებულ პროცესებთან დაკავშირებით ანაკლიის განვითარების კონსორციუმში მიიჩნევენ, რომ მთავარი პროკურატურის გუშინდელი განცხადება და ბრალის წაყენება პორტის მშენებლობისათვის ხელის შეშლის მორიგი მცდელობაა. არის უსაფუძო ბრალდებები, აბსოლუტურად იქიდან გამოწვეული ბრალდებები, არანაირი ფულის გათხრებას ადგილი არ ქონია. შესაბამისად, კიდევ ერთხელ კი ჩემში აჩენს ეჭვებს, თუ პირდაპირ გაინტერესებთ, რომ ეს ერთ-ერთი ძირითადი, ასე ვთქვათ, ფაქტორი, მამოძრავებელი ფაქტორი ამ მოვლენების და ამ ნაბიჯების არის კონკრეტულად ანაკლიის პორტის და ეხლა კიდევ ერთი უზარმაზარი, ასე ვთქვათ, დარტყმა მოაყენეს ამ პროექტს და ჩვენი ინვესტორების ძობას. შესაბამისად, ჯერ ასე ვთქვათ, პირველადი კომუნიკაცია ვქონდეთ მათთან და ჯერ არ ვიცით შედეგები ამ ყველაფრის, როგორც კი გვეცოდინება ამას გაგაგებინებ. მწვანე ფერის დაფები, რომელსაც ყოლანი პლატის სახელით ვიცნობთ, ის მნიშვნელოვანი დეტალია, რომელიც ყოველი მოწყობილობის გამართულობისათვის აუცილებელია. მის წარმოება კი არც არავის გაუკვირდება, რომ ძირითადად ჩინეთში ხდება. მაგრამ ის შეიძლება ბევრისთვის გასაკვირი აღმოჩნდეს, რომ საქართველოში არსებობს კომპანია, რომელიც სწორედ პლატების დიზაინზე მუშაობს, უფრო მეტიც. ედისონის გუნდი თვლის, რომ საქართველოს აქვს რესურსი პლატების მასიური წარმოება ადგილობრივადაც დაიწყონ. რა გეგმები აქვს ედისონს და როგორ შეიძლება საქართველოში პლატების წარმოების სრული ციკლი საწყობა? ნანო გაჯოხაძე დაინტერესდა ამ თემით და სიუჟეტი მოგვიმზადა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ალბათ ყოველს შეგვიმჩნევია სხვადასხვა მოწყობილობაში განთავსებული მწვანე ფერის ბრტყელი დაფები, რომელსაც პლატებს უწოდებთ. ბევრს შეგვიმჩნევია, მაგრამ ალბათ არც თუ ისე ბევრმა ვიცით, რა დატვირთვა აქვს ამ მოწყობილობას და რამდენად რთულია მისი აწყობა. ჩვენ კი არ ვიცით, მაგრამ კომპანია ედისონში უკვე დაახლოებით 1 წელია პლატების დიზაინზე მუშაობენ და ეხმარებიან ბიზნესებს თავიანთი საქმიანობა უფრო მარტივი, ჭკვიანი მოწყობილობებით გახადონ. ეს კი საშუალებას იძლევა დროსთან ერთად ფინანსებიც დავზოგოთ. მაგალითად, აი ასე. ყოველდღე ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე პროდუქტი, ერთ-ერთი იყო ინტერნეტ პროვაიდერისთვის მართვის ბლოკი, რომელიც არის ჩვენს მიერ დამზადებული პლატა. ეს მართვის ბლოკი აყენია ბოძებზე, სადაც გადის ინტერნეტი და თუ რაიმე დაზიანება მოხდება, იმის ნაცვლად რომ ვიღაც ადამიანი ინჟინერი ჩავიდეს აძროს იმ ბოძზე და შეამოწმოს რა ხდება, ეს მოწყობილობა დისტანციურად შეძლებს ამ ინფორმაციის მოწოდებას. და თუ თქვათ რაიმე მარტივი შეცდომა არის დაშვებული, რომ პირობითად გადასარესტარტებელი არის როუტერი ან პირობითად რაღაცა UPS-ი, თვითონ ეს ბლოკი იზამს და არ მოუწევს ვიღაც ადამიანს ჩასვლა დიდ მანძილზე, პირობითად გურიაში ან რაჭაში, იმისათვის რომ რაღაც შეცდომა გამოასწოროს. საქმიანობა სულ ახლახანს დაიწყეს, თუმცა როგორც ამბობენ, შეკვეთებს უკვე იღებენ როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო კომპანიებისგან. თანამშრომლობენ ქართულ ინოვაციურ ბიზნესებთანაც, სადაც თავიანთ ხელწერას ყოველთვის ტოვებენ. ალბათ გახსოვთ ქართული USB კაბელები, რომელზეც BMG სულ ცოტა ხნის წინ გიყვებოდათ. აღმოჩნდა, რომ საქართველოში პირველ ქართულ USB კაბელში სწორედ ედისონის დიზაინით შექმნილი პლატა დევს. მივიღეთ დაინტერესება და შეკვეთა პლატის დიზაინზე და ჭკვიანი მოწყობილობის შექმნაზე უკრაინიდან და ველიდან. საწარმოო ხაზისას აქ გადმოტანა იმ უპირატესობას გვაძლევს, რომ მთელი ბირთვი, რომელიც ჩინეთში არის და ყველა შეკვეთა ჩინეთში მიდის და ამ რეგიონში არ არის, შევძლებთ ჩვენ რეგიონში მივიღოთ ეს შეკვეთები. საკმაოდ რთული ამოცანა, მაგრამ აუცილებლად გამოვხორციელებთ, თუ შევძლებთ ჩვენ ამ პლატფორმის შექმნას, იმიტომ რომ კონტეინერი ჩინეთიდან ჩვენ რეგიონში რო ჩამოვიდეს სიტყვაზე სომხეთში, აზერბაიჯანში, არის თუნდაც რუსეთში, ამას დაახლოებით 2 თვე ჭირდება. თუ ჩვენ მოახერხებთ აი ამის განვითარებას საქართველოში, ჩვენ შევძლებთ რომ მოემსახუროთ ასევე ჩვენს მეზობლებს. ედისონის გუნდს სრულთან ერთად ამბიციაც აქვს, რომ პლატების წარმოება ჩინეთიდან სრულად საქართველოში გადმოვიდეს. ამბობენ, რომ რესურსი არის, რაშიც გეოგრაფიული ადგილმდებარეობა ხელს გვიწყობს. მომავლის ტექნოლოგიებზე ორიენტირებული გუნდი ფიქრობს ამ პროფესიის განვითარებაზეც და პერიოდულად ტრენინგებსაც ყოველი მსურველისთვის ატარებს. მოტივაციის მიზნით ხშირად ვამბობთ, რომ შეუძლებელი არაფერია. ხოდა იქნებ ერთ დღესაც საქართველო მართლაც შეძლოს და ამ მხრივ რეგიონული ჰაბი გახდეს.
საქმიანის ეთერში ახლა VTB ბანკის უკვე არსებული და პოტენციური კლიენტებისათვის ძალიან მნიშვნელოვანი სიახლეები გვაქვს. ბანკი მომხმარებლებს სრულად ახალი ტიპის საკრედიტო ბარათს ვიკარდს თავაზობს. ვისთვის არის ეს ბარათი განკუთვნილი, რითია გამორჩეული და რა პირობებს თავაზობს ვიკარდის მომხმარებელს. ბანკი მრავალერიან გაბუნია VTB ბანკი ჯორჯიას საცალო ბიზნესის დირექტორი გვეტყვის ამ ყველაფერს, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რას წარმოადგენს ვიკარდი, რითია გამორჩეული და რა განსხვავებული პირობებით შეიქმნა? ვის რას თავაზობთ? ვიკარდის სლოგანია ყველაზე მაგარი საკრედიტო ბარათი. ეს არის ჩვენი კლიენტების მიერ დარქმეული სახელი ამ ბარათზე. რითია მაგარი? რომელსაც გეტყვით რითია მაგარი. პირველი რომ ეს პროდუქტი ბანკსა და მომხმარებლებს შორის ყველაზე ისე თქვა გადაჯაჭვული და ფართო თანამშრომლობით შეიქმნა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდი ნაწილი ამ პროდუქტის არის კლიენტების მიერ შექმნილი. ამიტომაც პროდუქტი გამოვიდა ძალიან მომხიბვლელი, როგორც თავისი საფასო კუთხით, ანუ ყველაზე დაბალი საპროცენტო განაკვეთი აქვს, ეს არის 16.9%. როცა ალტერნატიულ პროდუქტებს აქვს დაახლოებით 30%-ის ფარგლებში. ასევე განაღდების საკომისიო არის სამჯერიაფი ვიდრე სხვა საკრედიტო ბარათების ბანკომატში განაღდებას გულისხმობ. ჩვენთან არის 1% ვიკარდზე, ხოლო სხვა ბანკებში საშუალოდ 3 და მეტი პროცენტია განაღდებულ თანხის მოცულობასთან მიმართებაში. რაც ასევე აღსანიშნავია, რომ ლიმიტი საკმაოდ დიდია, ეს არის 30,000 ლარამდე. თუმცა ეს მომხმარებელს არ უნდა შეეშინდეს, ეს ძალიან დიდი ლიმიტები, ანუ ეს არის მაქსიმალური ლიმიტი, თორემ მინიმალური ლიმიტი შეიძლება იყოს. თვითონ შეუძლია ეს არეგულიროს ამ ბარათის შემთხვევაში? თვითონ და ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ამ ბარათის გაცემამდე ფინანსურ შესწავლას ვაკეთებთ, თუ ეს ბარათი არ არის რეფინანსირების ოპერაცია თქო სხვა ბანკში, ანუ თუ ადამიანს 2019 წლამდე აქვს აღებული საკრედიტო ბარათი ნებისმიერ სხვა ბანკში და ის კარგი საკრედიტო ისტორიით ხასიათდება, მას ავტომატურად შეუძლია იგივე ლიმიტი გადმოიტანოს ვიკარდში ყველანაირი ზედმეტი, ასე ვთქვათ, პროცედურების გარეშე, რა ძალიან მარტივია ეს ყველაფერი. თორე თუ არა აქვს საკრედიტო ბარათი და მას ეხლა სურს რომ აიღოს, ნუ ეს ცალსახად შემიძლია თქვა, რომ ბაზარზე საუკეთესო ბარათია, ჩვენთან უნდა მოვიდეს და აიღოს და მაშინ ის გაივლის ეროვნულის მიერ დაწესებულ სტანდარტებს, რომელიც 1 იანვრიდან მოქმედებს და მისი, ასე ვთქვათ, სრული ფინანსური შესწავლა მოხდება ჩვენს მიერ. ეს ლიმიტიც მაგ დროს დგინდება. თქვენ არ დაგიკონკრეტებიათ კონკრეტულად ვისთვის შეიძლება იყოს, ეს შეიძლება იყოს, თქვათ, იგივე საშუალო შემოსავლის, ან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია საკუთარ თავზე მორგებული ლიმიტებით შექმნას ეს ბარათი. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ლიმიტი არის 30,000 ლარამდე, თუმცა ეს შეიძლება იყოს 300 ლარი, 500 ლარი და ასე შემდეგ. ეს ასე ვთქვათ, როგორი ფინანსური მდგომარეობა აქვს იმ კლიენტს იმ მომენტში, მაგის მიხედვით ვსაზღვრავთ. რაც შეეხება პროცენტებს და იმ პროდუქტებს, პროდუქტის მახასიათებლებს, ეს არ იცვლება. ანუ ადამიანი მაღალ შემოსავლიანია, დაბალ შემოსავლიანია, თუ საშუალო შემოსავლიანია, ეს სიკეთე, ასე ვთქვათ, რაც პროდუქტს აქვს, ხო, ყველასთვის თანაბრად იქნება რა. ამიტომაც ანუ სეგმენტების კუთხით არ არის დაყოფილი. პროდუქტი ერთია. ხოლო ლიმიტები განსხვავდება, რა თქმა უნდა, ფინანსური შესაძლებლობებით. თქვენ საუბარი დაიწყეთ იმით, რომ ეს ფაქტობრივად არის თქვენი კლიენტების უკვე, თქვათ, მოთხოვნებზე მორგებული ბარათი და ამ მოთხოვნების მიხედვით შექმნილი. არ იცოდნენ, რაზე მუშაობდნენ, იცოდნენ საკრედიტო ბარათზე მუშაობდნენ, არ იცოდნენ, რომელ ბანკზე მუშაობდნენ, ანუ ეს არ იყო ყველა ჩვენი კლიენტი, არამედ სხვა ბანკების კლიენტები იყვნენ, უბრალოდ მომხმარებლები იყვნენ საკრედიტოს. უშუალოდ ამ ბარათის შექმნისთვის დაამუშავებთ ინფორმაცია და არა, თქვათ, მათთან კომუნიკაცია. არა, მათთან კომუნიკაციას ჩვენ საერთოდ არ ვახდენდით, მედიატორი მყავდა, ნუ რა თქმა უნდა ვაკვირდებოდით პროცესს და ნუ უყურებდით იმ ძირითად მახასიათებლებს, რასაც აქცევდნენ ყურადღებას. ნუ რა თქმა უნდა ეს იყო საპროცენტო განაკვეთი, ისინი თვლიდნენ, რომ 30%, 16 არის არა, ასე ვთქვათ, არა ჯანსაღი პროცენტი. ასევე ხედავდით, რომ ნახევარს დაახლოებით ჰქონდათ გამოცდილება და ხშირად აკეთებდნენ ამ თანხების განაღდებას ბანკომატებში. ამიტომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ არ ყოფილიყო ისეთი ძვირი, როგორც სხვა ალტერნატიულ პროდუქტებს აქვს. ამ ყველაფერზე, ასე ვთქვათ, შევჯერდით კლიენტების ინფორმაციიდან გამომდინარე და შევქმნით ისეთი ბარათი, რომელიც საუკეთესო ბარათია დღესდღეობით ბაზარზე. ასევე სახელი იყო ერთ-ერთი ალტერნატივა, ანუ
ვიღაცა შეიძლება მიხვდა ბოლოში რომ ეს ვირახან იყო ეს იქნებოდა ვითიბი, თუმცა უმრავლესობა ხა თავიდან უამრავი სახელი იყო, რომელიცაც შეიძლება დაერჩიათ, მაგრამ შეერჩიეს სახელიც ანუ კლიენტების მიერ შერჩეული გამოდის? კი, ანუ ის იყო არც ვთქვათ, ყველა ირჩევდა თითო ვარიანტს და იქ იყო სამი ჯგუფი და ფაქტობრივად დემოკრატიული არჩევნები ჩავატარები, მათ შორის ჩავატარეთ, ერთ-ერთი ის იყო ჩარევა რაღაცის შემდეგ შეიძლება წამგებიანი ყოფილიყო და ის მომგებიანი ზღვარს არ გადაგველახა, თორე თვითონ პროდუქტი, ნუ ჩვენი ბანკისთვის ეს პირველი პრეცედენტია, რომ აი ამ ხელა ჩართულობა იყო. მე ხა აღწეროთ პროცესი და ძალიან მიყვარს ხომ როცა ასეთი პროდუქტების საკუთარ თავზე წარმოდგენის შესაძლებლობა გვაქვს. მე რომ გადავწყვეტო ვიქარდის აღება, ყველაზე ძლიერი ბარათის აღება, რა პროცედურა უნდა გავიარო და რომ ჩავთვალოთ, რომ არ დაახლოებით საშუალო შემოსავლიანი პოტენციური მომხმარებელი, რა ეტაპები მაქვს გასავლელი და რა ბენეფიტებით ვისარგებლებ, რამდენი დღის შემდეგ მომიწევს ამ გამოტანილი თანხის ან კრედიტის დაფარვა და როგორ გაგრძელდება ჩვენი ურთიერთობა. აუცილებელია თუ არა ვიყო კლიენტი მაგალითად ამ ბანკის და ასე შემდეგ. აი ეს ყველა დეტალი რო ამიცნოთ. აუცილებელი არ არის ბანკის კლიენტი იყოთ დასაწყისში, რა თქმა უნდა, ხა პროდუქტს თუ აიღოთ, მაგრამ გახდებით კლიენტი. ორი გზა არის. ერთი მომენტია, როდესაც თქვენ ხართ სხვა ბანკის საკრედიტო ბარათის მფლობელი, ან სამომხმარებლო სესხის მფლობელი, რომელიც გინდათ ამ ბარათზე გადაიყვანოთ, რომ ხდება ესეთი შემთხვევებით. თქვენ მოდიხართ, გვეუბნებით, რომ გააქვთ მაგალითად 1000 ლარიანი ლიმიტი ნებისმიერ სხვა ბანკში. თქვენ ავტომატურად იმ დღესვე გიმტკიცდებათ სესხი. ჩვენ მომაწევთ, რა თქმა უნდა, თქვენ საკრედიტო ისტორიას, ხა თქვენ თუ ცუდი ისტორია გაქვთ, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ამ ლიმიტს ვერ დაგიმტკიცებთ. თუ კარგი ისტორია გაქვთ, თქვენ გიმტკიცდებათ იგივე დონის ლიმიტი და იმ დღესვე შეგიძლიათ ეს თანხა გადაფაროთ, ხოლო ბარათს მიიღებთ მეორე დღეს. ეს ბარათი შეგიძლიათ თქვათ, რომ სახლში მომიტანეთ, სამსახურში მომიტანეთ, ან მობრძანდებით და ჩვენ ფილიალში აიღებთ. ანუ ბარათს იღებთ მეორე დღეს, ხოლო თანხის გამოყენება შეგიძლიათ პირველივე დღეს. და უკვე ახალ საპროცენტო ვალდებულების წინაშე ხართ. ეს არის ერთი ვარიანტი. ეხლა მეორე ვარიანტი, როდესაც თქვენ არ გაქვთ საკრედიტო ბარათი სხვა ბანკში ან რამე საკრედიტო ლიმიტი, მობრძანდებით ჩვენთან. თქვენ RS-ის კოდს, ასე თქვა, თქვენ საგადასახადოში რომ ვიცოდეთ, ანუ არც ამონაწერი გინდათ მოიტანოთ, თუ ჩვენი კლიენტი არ ხართ, რა თქმა უნდა. ანუ ბევრი პროცედურების გარეშე მობრძანდებით, ჩვენ საკრედიტო მენეჯერი გაგესაუბრებათ, აქაც იგივე დღეს დაგიმტკიცდებათ საკრედიტო ლიმიტი, თქვენ შეგიძლიათ ეს საკრედიტო, ნუ მეორე დღეს ხდება ბარათის თქვენზე გადმოცემა. მეორე დღიდან შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ თანხებით. თუ ძალიან გეჩქარებათ, ბარათის გარეშე შეგიძლიათ ბანკიდან გაანალოთ. ნუ ეს იშვიათად ხდება, მაგრამ ბარათს მეორე დღეს მიიღებთ. მე ამდენ დღეს ირთვება უკვე საპროცენტო ნაწილი, თუ ეს არის 55 დღიანი. ჩვეულებრივი ეს პარამეტრი შენარჩუნებულია 55 დღე თქვენ გაქვთ საჟეღავათო პერიოდი. თუ თქვენ ამ პერიოდში ფარავთ ამ თანხას, რა თქმა უნდა, არაფერი არ გერიცხებათ. ეს არის ჩვეულებრივი საკრედიტო ბარათის ის კარგი პრინციპები დატოვებულია, რაც არის საჟეღავათო პერიოდები, ხოლო რაც ასე ვთქვათ, ჩვენ მომხმარებელს ეჩვენებოდა, რომ ძვირი იყო და არა ხელსაყრელი მათთვის იმაზე მნიშვნელოვანი გადახედვა. თქვენ ახსენეთ 1%-იანი განაღდებისას 1%-იანი ამ შემთხვევაში დაკავება, ასე ვთქვათ, ამ საფასური მომსახურების ხარჯი. ამის დაკომპენსირება შეუძლია. როდესაც ბარათით გადახდა ხდება ეს, ანუ აქაც შენარჩუნებულია ყველა ის კარგი, ვთქვათ, პრაქტიკა, რაც არსებობს. უკეთესი პრაქტიკაა შენარჩუნებული. პრაქტიკა დღეს საქართველოში არის, რომ ბანკები არიცხავენ ვირტუალურ ბონუს ქულებს. ხოლო მე ამ ბონუს ქულებით მათ შეუულიათ რაღაც სხვა ნივთები, რაღაცა კონკრეტულ მაინც შეზღუდულ მიმართულებებით ხარჯვა. და თუ არ გამოიყენეთ ეს ბონუსი შეიძლება რაღაც ეტაპზე თქვათ ნაწილი ჩამოგეწეროთ და ასე შემდეგ რა ეს პროცესი მიდის საკმაოდ გამჭვირვალე არ არის ყველასთვის და გასაგები არ არის ამიტომ ჩვენი ბონუს ქულები გავაუქმეთ ამ ბარათის გაშვების თანავე და ეს ბონუს ქულები გადავიყვანეთ ასე ვთქვათ ლარის ეკვივალენტებში და ვიქარდით განხორციელებულ ასევე სხვა ბარათებით ჩვენი ბარათებით განხორციელებულ ტრანზაქციებზე პირდაპირ ვაბრუნებთ კეშბექებს. ამ თანხას უბრუნებთ ადამიანს, რომელიც სპეციალურ ანგარიშზე, სადაც ხედავს უბრალოდ თორე ეს ანგარიში იგივეა როგორც მიმდინარე ანგარიშის გამოყენება შეუძლია, ისევე შეუძლია ამ ანგარიშის გამოყენება, იქ გროვდება. ანუ თუ დაგროვება უნდა, ის უკვე ლარის ეკვივალენტში აგროვებს, ანუ ლარში აგროვებს უფრო. ლარს აგროვებს
და მას ავტომატურ რეჟიმში თავისუფლდება იმისგან, რომ სადაც უნდა იქ დაისვენებს, სადაც უნდა იქ დახარჯავს, როცა უნდა მაშინ გამოიყენებს და ეს ნახა არ უქმდება რა, არ მოხდება ისე რომ 2 წელი არ გამოიყენე და თქვათ მაშინ ხა უნდა ჩამოწერა მოხდეს. ამიტომ ეს რაღაც ვირტუალური რაღაც თანხებიდან გადავედით დავბრუნდით ისე ეროვნულ ვალუტაზე და ჩვენ უბრუნებთ არა ვიქართ რაც უპირატესობა აქვს არის რომ ყოველ ტრანზაქციაზე 1% უბრუნდება ეს საკმაოდ მაღალია და არის ძალიან გასაგები რა დავხარჯეთ პირობითად 100 ლარი 1 ლარი იმავე მომენტში მიბრუნდება უკან ამ სპეციალურ ანგარიშს მოგეთ ყველაზე ძლიერი ბარათი შექმნილი საუკეთესო ბარათია და რამდენად წარმატებას გისურვებთ და წარმატებას ვისურვებ ყველა იმ ადამიანს მთელ ამ ინსტრუმენტის გამოყენებაში ვისაც საჭიროა მნიშვნელოვანია და მithumetes ყოველდღიურობას წარმოადგენს ასეთი მოქნილი ბარათების გამოყენება. მადლობა ვალერიან გაბუნიას, VTB ჯორჯიას საცალო ბიზნესის დირექტორს, რომელიც საქმიანი დილის ეთერში გწვევდა და სხვათა შორის ყველაზე ძლიერ ბარათზე საუბრობდა, რომელიც VTB ბანკმა შესთავაზა მომხმარებლებს, ამ პოტენციურ მომხმარებლებს. მადლობა მას კიდევ ერთხელ, ახლა სარეკლამო პაუზაზე უნდა გავიდეთ და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. თითქმის 1 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც კანონით ხილვად სივრცეში თამბაქოს განთავსება აიგრძელა. თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონის თანახმად აკრძალულია თამბაქოს ნაწარმის, თამბაქოს აქსესუარის ან თამბაქოს მომხმარებლისათვის განკუთვნილი მოწყობილობის რეალიზაცია და განლაგება ვიტრინაზე, ვიტრაჟზე, დახლზე, თაროზე ან სხვაგვარად ისე, რომ ეს ხილვადი იყო შესაბამისი ობიექტის გარედან. დარღვევაზე ჯარიმა 2000 ლარია, განმეორების შემთხვევაში კი ეს ჯარიმა 4000 ლარში ადგენს. პროცესის სირთულეებით დაიწყო და დისკუსია ამ თემას არაერთხელ მიუძღვენით კიდეც, განსაკუთრებით პრობლემური ეს საკითხი მცირე ბიზნესისთვის არის შესაბამისი ინფრასტრუქტურის გარდა ხშირად კომუნიკაციის ნაკლებობის გამო არაინფორმირებულობამ და ჯარიმების მასშტაბებმა ისინი არსებობის შეჩერების საფრთხის წინაშეც დააყენა. სამუშაო ამ მხრივ კერძო სექტორმა ბევრი გაწია. რა შეიცვალა და როგორ შეიცვალა ბაზარზე რეგულაციების ამოქმედების შემდეგ ამაზე უნდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად. ლევან ჯანაში ადვოკატი და ლუკა ჭელიძე საქართველოს მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი არიან ჩვენი სტუმრები. დილამშვიდობის მოგესალმებით. მადლობა გადაცემის შემოგვიძენებისთვის. ლუკა, რო შევაჯამოთ ეს ერთწლიანი ასე ვთქვათ პერიოდი, როგორ მოერგო ბიზნესი, თავიდან მართლაც იყო გაურკვევლობა, ზოგი მალავდა ხუთში, ზოგი ჩაქონდა საწყობში და იქიდან ამოქონდა ეს სიგარეტი დღეს რა ვითარება. ეხლა როგორ არის, იცი თქვენაც წაიკითხეთ, აქ კანონი გვაქვს ცოტა რთულად ჩვენ გაწერილს, ანუ არ გვაქვს დაკონკრეტებული გარედან რა ამდენებზე არის ხო საუბარი, საიდან უნდა ჩანდეს, საიდან არ უნდა ჩანდეს. არის თუ არა რომ ახსნილიყო თითოეული მაღაზიის ინფორმაციის მიწოდები მაღაზიებთან ჩვენ აქ ხოლმე კონკრეტულად მაქვს მცირე და საშუალო მაღაზიებზე საუბარი, სიგარეტის ჯიხურებზე, ესე როგორ ვთქვათ, კანონის მიხედვით არ იყო თავიდან გათვალისწინებული რა დისტანციაზე არის საუბარი, საიდან არ უნდა ჩანდეს რეალურად პროდუქცია, შეიძლება თუ არა შენ ვინა გქონდეს დაბურული და შემდეგ აქედან ხედავდე. რომ შევაჯამოთ დღევანდელი სიტუაციით ჩვენთან ასოციაციის წევრების ინფორმაციას გვაქვს. პირველ რიგში არის ის, რომ ტურისტულ ადგილებში გვყავს წევრები, რომელსაც აქვს თამბაქოს მაღაზიები, მხოლოდ ტურისტულ ადგილებში
და შემიძლია შემდეგ ვიზუალიც მოგაწოდოთ, ანუ რეალურად სიტუაცია არის, რომ გარედან არის ეს მთლიანად ჩაბურული ვიტრაჟები, ანუ არ აქვთ უფლება, რომ არანაირი ესე რომ თქვა რამე მიმანიშნებელი კონდეთ რომ ან თამბაქო იყიდება, ან უბრალოდ თამბაქო ეწეროს, ან უბრალოდ სიგარეტის ნიშანი კონდეს, რომ მომხმარებელი მოხდეს რომ შიგნით იყიდება თამბაქო, ანუ ესთეტიურად და ვიზუალურად და ყველანაირად, ანუ დახშულია საკმაოდ თან ტურისტული ადგილებს, ესეთ ადგილებს სადაც ადამიანი რომ გავიდეს, უნდა ხედავდეს რა იყიდება, რომ შემდეგ იქიდან გამომდინარე შევიდეს და შეიძინოს პროდუქცია. ამ მიმართულებით ხილვადობაზე რაც გვაქვს საუბარი, რეალურად ცოტა რთული სიტუაცია. ამის გარდა ხილვადობას რაც შეეხება ჯიხურები ჩვენ რომლებიც არიან ასოციაციის წევრები, ბევრი არის განთავსებული ბაზრობის ტერიტორიაზე, ისეთ ტერიტორიაზე, სადაც მიდის აქტიური ვაჭრობა, ხო? რასაც ამბობთ ჩვენ თვითონაც შესაძაც ვიყავით, ანუ გამოკვლევებზე წასულები თუ რა სიტუაცია იყო რეალურად თამბაქოს მიმართულებით, იმიტომ რომ რიტეილის ერთ-ერთი ძალიან დიდი ნაწილი არის თამბაქო, იმიტომ რომ თამბაქოს გაყიდვას მოყვება ბევრი რაღაცა გამაგრებელი სასმელების გაყიდვა და ასე შემდეგ. სიტუაცია გვაქვს ესეთი, რომ ვისაც აქვს ჯიხური, ვისაც ფასების რეალურად ძალიან გაიზარდა, იმიტომ რომ აქციზი გაიზარდა, მომხმარებელი ავტომატურად გადავიდა ასაწონ თამბაქოზე. ხო, არის ორი სიტუაცია. ასაწონი თამბაქო, რომელიც დღესდღეობით ჩვენთან ჩამოდის, არ ექვემდებარება აქციის, ანუ რეალურად აქციზი არის მიზერულად არ გვსაუბარი ჯერჯერობით, ეხლა მიდის საუბარი, რომ რაღაცა ლოგიკურ აქციზამდე მივიდეთ, რომ კონკურენტუნარიანი იყოს ერთმანეთში, ხო? ამ ჯიხურებისთვის ყველაზე დიდი პრობლემა არის არალეგალური ვაჭრობა. ანუ შენ ვერ გააკონტროლებ ბაზრობაზე ზიან ადამიანები, რომლებიც უბრალოდ ახვევენ ამ თუთუნს, შესაძლოა სიგარეტს და შემდეგ 200 ღერს ყიდიან 20 ლარად, სიტყვაზე რომ ვთქვათ, ხო, ეს იმ ფასთან შედარებით, რაც რეალურად თამბაქოს წარმოებლებს აქვს შეთავაზებული ბაზარზე, აბსურდულად განსხვავებულია. არათანაბარი პირობები არის. კი ბატონო, არათანაბარი პირობებზე არის ისევ საუბარი, აქ არის ხარისხზე, რა თქმა უნდა, საუბარი. ჩვენ როდესაც გვაქვს საერთაშორისო ბრენდებზე საუბარი და ჩვენ ამ ბრენდებს რეგულაციების ქვეშ ვაქცევთ, ჩვენ ვიცით რა პროდუქციასთან გვაქვს შეხება, ვიცით რომ ეს პროდუქცია მავნებელია, მაგრამ ვიცით რა დონეზე არის მავნებელი. როდესაც ჩვენ გვაქვს ასაწონ თამბაქოზე, საქართველოს პირობებში, ანუ ჩვენ არც გვაქვს ლაბორატორია ისეთი, სადაც შეგვიძლია გამოვიკლოთ და დავადგინოთ რა შეიცავს ეს ასაწონი თამბაქო, თუ რამდენად მავნებელი არის და თუ ჩვენ ვამბობთ რომ რეგულაციების მიხედვით და მივდივართ იქით რომ WHO სტანდარტები გვინდა, ანუ World Health Organization-ის მიერ დაწესებული თამბაქოსთან დაკავშირებით იქ გარკვევით წერია, რომ არის მონაცემები 0.25 კუპრი, 10 ხუთავი არის, რას აღარ უნდა აღემატებოდეს. თვითონ მაღაზიის მფლობელები ან გამყიდველები რა პრობლემების წინაშე დგებიან და მათთვის კანონმდებლობა რას ამბობს. რამდენად მოხდა ზოგადად ამ კანონმდებლობის წაკითხვის შემდეგ მათთვის ინფორმაციის ზუსტად გადაცემა, იმიტომ რომ თავიდან იყო სრული გაურკვევლობა და მინდა რომ ასევე ვიკითხო, ანუ ამ ერთ წლის ჯამში ჯარიმები რა მასშტაბის იყო დაფიქსირებული. ახსნილებას რაც შეეხება რეგულაციების თავიდან ხდებოდა ძალიან აქტიურად, ძირითადად ანუ ესე რომ სამიზნეები იყვნენ სიგარეტის ჯიხურები, აქ იყო საუბარი წარწერა როგორი უნდა ყოფილიყო, რომ ანუ უძევასთან თავის დანებასთან დაკავშირებით არ ეკავშირებს მავნებელი არის თქვენთვის. ეს სტანდარტი რომელიც შეიქმნა რეალურად ეს კარგი ამის წინააღმდეგ არავინ ამის წინააღმდეგ არავინ არ იცავს. აქ არის რეალურად საუბარი იმაზე რომ კანონი უნდა იყოს გამართული, კანონი პირველ რიგში უნდა იყოს მომხმარებელთან და ბიზნესის წარმომადგენლებთან შეთანხმებული, რომ ეს არ ნიშნავდეს იმას რომ მე ერთადერთი შემოსავლის წყარო დავკარგე, რეალურად მიწევს კონტრაბანდასთან ბრძოლა და ისეთ პროდუქციასთან ბრძოლა, რომელსაც ჩემთან შედარებით ძალიან დაბალი ფასი აქვს. მომხმარებელიც ავტომატურად ესე ვთქვათ ფასთან მიმართებაში სენსიტიურია საქართველოში და რაც უფრო დაბალი ფასი აქვს, მით უფრო ეს პროდუქცია იზიდავს. როდესაც ამბობს ეხება საქმე პირველ დამოკიდებული. კი ბატონო, იზიდავს, მაგრამ ხარის, ანუ აქ არის ხარისხზე საუბარი, აქ არის იმ პრობლემებზე მაღაზიასთან რომ წასწრენ პრობლემებზე თუ ჩვენ გვაქვს საუბარი გარე ეს ვიცით რომ თამბაქოს კომპანიებს აქვთ კონტრაქტები გარკვეულ მაღაზიებთან, ხო? ანუ თამბაქოს კომპანია ის რომელიც ჩვენ ვიცით რა პროდუქციას აწარმოებს და რა სტანდარტებს ექვემდებარება, უხდის საცალო მაღაზიებს გარკვეულ თანხას, რომ მათი პროდუქცია იყოს იქ განთავსებული.
გარეხილვადობამ ის პროდუქციის განთავსებიდან უკვე გარკვეული თანხა, ანუ ამ მაღაზიის ფლობელების ჯიბიდან ესე რომ ვთქვათ არ მოიღო, იმიტომ რომ გარეხილვადობაში უკვე რეკლამაში აღარ იხდის თამბაქოს კომპანია ფულს, შიდა ხილვადობაში მინიმუმ ჩვენ საუბარი გვაქვს აქ ყველაზე მცირე მაღაზიაში 3000 ლარზე, ანუ შენ რომ დიდმა კომპანიამ თამბაქოსამ დაგიდოს დისპანსერი, ის გიხდის თვეში 3000 ლარს. აქედან მივიდივართ ისე ვიქო 2021 წელს, როდესაც შიდა ხილვადობის კანონიც უკვე შემოვიდა, უკვე აღარ შეიძლება არჩევნით იყოს ეს ხილვადობა. იმას ნიშნავს, რომ ეს 3000 ლარს გამოდის ხო უკვე ეკონომიკიდან. კიდე ერთი პრობლემა, რაც გვაქვს ჩვენ რეალურად და ყველაზე აქტიური, რაც არის, ჭირდება რაღაც მიმანიშნებელი, რაც შეგვიძლია ჩვენ გარეთ დავწეროთ ან დავკიდოთ, რომ ამ ობიექტზე იყიდება თამბაქო. ერთი ფოტო არის, რომელიც ძალიან დიდი ხანია ტრევს, როდესაც აი ესეც ცნობილ ფორმატში ჯიხურს აწერია ამბაქო, ანუ თუ არის ყოველდღიურად გადაშლილი და ეს ამ რეგულაციას მოერგო ამ ფორმით ცალკე ბიზნესი. ბატონო, თქვენ მინდა კითხოთ იმ საკანონმდებლო ჩანაწერებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს მოქმედებს, რომელიც 2021 წლამდე ამოქმედეს. რა რჩებათ მაღაზიებს შესაძლებლობად დღეს რითი უნდა იხელმძღვანელონ და როგორ უნდა იხელმძღვანელონ, რომ გარდა თქვათ იმ დანაკარგების, რომელიც ფაქტია, რომ უკვე დაფიქსირდა, მათ რაღაცა ფორმით შეძლონ თავის გადარჩენა. საკითხი რეალურად ჯარიმას არ დაექვემდებარა, რომ კიდეს მინიმუმ საკითხი რეალურად დგას შემდეგნაირად, ანუ საკანონმდებლო რეგულაციების ესე შემოტანის იდეა, ანუ ეტაპობრივად განხორციელება დავუშვათ იქ გარეხილვადობიდან შიდაზე გადასვლა იქნება ეს რეკლამის ფორმატში ჩასმა თუ ასე შემდეგ, ემსახურებოდა სწორედ იმას, ყოველ შემთხვევაში განმარტებით ბარათი ამ კანონის ჩვენ ესე გვეუბნება, ემსახურება სწორედ იმას, რომ ნელ-ნელა ბიზნესმა შეძლოს ადაპტირება ამ სიტუაციასთან, რომ შემდგომში მას არ ექნება იმისი საშუალება, რომ აი დღის მოცემულობით დავუშვათ იგივე დისპენსერებზე ალაპარაკი თუ სხვა რაიმე ტიპის გამოხატულებაზე, რითაც შეიძლება ადამიანი მიახვედრო თუ რა ფირმასთან აქვს საქმე, რა პროდუქტთან აქვს საქმე და ასე შემდეგ, რომ ამის გარეშე რაღაცნაირად უნდა შეძლოს ბიზნესმა არსებობა. ეს რაღაცნაირად როგორ უნდა შეძლოს ბიზნესმა არსებობა, ამის გამოსავალს კანონი სამწუხაროდ არ ღვთავს. თვითონ ბიზნესმა მოიფიქროს. ეს თვითონ ბიზნესმა უნდა მოიფიქროს. რა სიმცებს ტოვებს, იმით რომ ეს გაშალოს ბიზნესმა. გაცხადებული პოლიტიკა სახელმწიფოსი, რომ უნდა შეამციროს თამბაქოს მოხმარება, მისგან გამოწვეული ზიანი უნდა შეამციროს მოსახლეობაში, აქეთ მიდის სახელმწიფო, ამას არ გადაუხვევს, ვთქვათ, მაგრამ აი ეს რეგულაციები, რომელიც შემოდის, რამდენად თანაწონადია, რამდენად შეუწყობს ამ ყველაფერს. მე ცოტა სხვაგვარად დავაყენებდი საკითხს, ანუ ეს საკითხი ხა რაზედაც ჩვენ საუბრობთ, ამ დეთანხმებით აბსოლუტურად შემცირებისკენ არის მოწოდებული და თამბაქოს შესახებ საერთაშორისო ჩარჩო კონვენციასთან ადაპტირებასაც ახორციელებს, ამით რეალურად სახელმწიფო დღეის მდგომარეობით. უბრალოდ აქ საკითხი რეგულაციას არ ეხება, იმდენად რამდენადაც ამ რეგულაციების ინტერპრეტაციას და ამ რეგულაციების აღსრულებას. ამაში გვაქვს ჩვენ აქ პრობლემა და არა თავისთავად ავტომატურად რეგულაციებში. რა თქმა უნდა, 1-2-3 რეგულაცია, რომელიც საგამონაკლისოდ შეგვიძლია ჩავთავოთ და ამაზე ალბათ შეიძლება საუბარი იყოს, რამდენად არის ეს ლოიალური ბიზნესისადმი ზოგადად. თუმცა რეალური პრობლემა დღეის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს ამ საკანონმდებლო რეგულაციების აღსრულების. ანუ მაგალითისთვის ძალიან ბევრი იყო შემთხვევა, როდესაც მაკონტროლებელი ორგანოები აჯარიმებდნენ, მაღაზია იქნებოდა ეს შესაბამის დაწესებულება თუ ასე შემდეგ, მათ გარეხილვადობის შესაბამისი რეგულაციით, ოღონდ ეს გარეხილვადობა ინტერპრეტირებული ჰქონდათ როგორც შიდა ხილვადობა. მარტივად რო გითხრათ, გარეხილვადობის იდეა რა შეგრონარებს. საკითხის და გაგების პრობლემა იდგა არა მხოლოდ მაღაზიების მხრიდან, იდგა მათ შორის ამ კანონის აღმასრულებლების მხრიდანაც. აი რამდენად მოხერხდა, რამდენი ფაქტი იყო ასეთი, რომელიც თქვაც თუნდაც გასაჩივრებას დაექვემდებარებოდა და იყო თუ არა შემთხვევები, როდესაც არაერთგვაროვანი შედეგები მივიღეთ. იყო შემთხვევები, რა თქმა უნდა, გასაჩივრების და სასამართლო სხვათა შორის ინტერპრეტაციები ამ საკანონმდებლო რეგულაციებს გაუკეთეს სწორედ ისე, როგორც უნდა გაეკეთებინა და შესაბამისად ეს ჯარიმები გაუქმდა კიდევაც. ანუ სასამართლო დავები ამ საკითხებთან მიმართებაში მიმდინარეობდა. ანუ რეალურად პრობლემა აქ არ მდგომარეობს მარტო იმაში, რაც დავწერთ კანონში. პრობლემა იმაში მდგომარეობს, მაკონტროლებელი ორგანო ამას როგორ წაიკითხავს. მარტივი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, დავუშვათ, როდესაც საუბარი არის 2021 წლამდე მხოლოდ და მხოლოდ გარეხილვადობის შეზღუდვაზე, ეს იმას ნიშნავს, რომ მე ქუჩიდან არ უნდა მივიქციოს ყურადღება ობიექტმა და არ უნდა მომინდეს იქ შესვლა. მე ხო განიმარტა, რომ ცენტრალური შესასვლელიდან
მათგან არ უნდა ჩანდეს, ანუ ეს განმარტების აუცილებლობა სწორედ იმიტომ, რომ როდესაც შედიოდა მაგონტროლებელი თვითონ დაუშვათ რომელიღაცა სავაჭრო ცენტრში და იქ დაინახავდა რამე დისპენსერს მიდიოდა და აჯარებდა ხილვადი ხარ გარედანო. მაგრამ რო ეკითხებოდი გარედან რას ნიშნავს, თუ სულ გარეთ არ არისო, პასუხი დაახლოებით ესეთი იყო. ამიტომაც დადგა ეს პრობლემები. ან მეორე საკითხი თუნდაც იგივე, აი სერიოზული პრობლემის წინაშე დადგნენ ელექტროსიგარეტების მოწყობილობებისთან დავუშვათ ამ ნივთიერებების შემომტანებით თვითონ სითხეების საბაჟო კონტროლის მექანიზმის თვალსაზრისით, ვინაიდან ეს ჩვეულებრივად თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონს ექვემდებარება ეს პროდუქცია, თუმცა დავუშვათ წარწერები გამართულებელი, რომელიც სავალდებულოა, რომ ზემოდან დატანილი იყოს 21 მილilitrიან ბოთლზე სამჯერ უფრო დიდია თვითონ ფიზიკურად მოცულობით რომ დაიტანო. საბაჟო არ ატარებს ამას და ეუბნება რომ უნდა იდოს შეფუთვაში, მაშინ როდესაც ამ შეფუთვა არ აქვს ფიზიკურად, ბოთლით შემოდის მარტო. აბსოლუტური სისულელე ხა კანონმდებლობის ნორმა ისე განმარტავს, რომ ბოთლში უნდა იდოს. რა ქნეს? ბატონო? მაგ შემთხვევაში რა ქნეს? ჯერჯერობით ვერაფერს ვერ შვებიან, ანუ რამდენიმე ლოკალური შემთხვევა იყო, სადაც განმარტების მცდელობას აქვს ადგილი დაუშვათ იქ საბაჟოსთან, რომ იცი რა, მოდი ეს ასეთი რეგულაციის ქვეშ ფიზიკურად შეუძლებელია, რომ არსებობდეს ან დაქვემდებარებული იყოს. ნუ ზოგს მე ხელით ამიშტიებენ, ზემოდან ატყვევიებენ, ზოგს შემოაკრევიებენ, ასე შემდეგ, მაგრამ ანუ ეს არ არის, რა თქმა უნდა, ის, რასაც კანონი აწესრიგებს და არეგულირებს. ანუ რო შევაჯამოთ ეს ნაწილი, ჩვენ საუბარი გვაქვს არა მხოლოდ რეგულაციების არსებობაზე, არამედ არის ძალიან ბევრი რეგულაცია, რომელიც საერთოდ არ გვაქვს კანონში, რაც უნდა იყოს და რაღაც კონკრეტულ საკითხებს არეგულირებდეს. და ასევე ეს არის პრობლემა იმ რეგულაციების ინტერპრეტაციის, რომელიც რეგულაციების დღეს არსებობს, ანუ განმარტების პრობლემა. არაერთხელ ასოციაციას ჰქონდათ მცდელობა სხვა ამ სფეროში, თქვათ, მოთამაშეებთან ერთად, რომ ყოფილიყო კომუნიკაცია, მათ შორის იგივე ახსენეთ თუთუნის და კონკრეტულად უკვე ფილტრიანი სიგარეტების შემთხვევაში სხვაობასთან დაკავშირებით მიდის მსჯელობა იყო შეხვედრები. აი კანონში დაზუსტებებთან დაკავშირებით თუ ჩანს პერსპექტივა სახელმწიფოს მხრიდან, რომ იქნება უფრო ნათელი ჩანაწერები გაკეთებული, რომელიც 2021 წლიდან უკვე ახალი შეზღუდვების ამოქმედების შემდეგ რაღაცა ფორმით ყველასთვის გასაგები გახდება თუ მეორე სიმხრე ვის რაც 2021 წლიდან ამოქმედება, მაინც ყველაფერს გძალავს და უკვე აღარაფერს აი 2021 წლის შემდეგ მე პროპორციულად მოყვება ეგრეთწოდებული plain packaging-ის კანონი, რომელიც ითვალისწინებს, რომ ყველა სიგარეტის ესე ვთქვათ აჩკა უნდა იყოს ერთი და იგივე და არ ვიზუალურად არ უნდა აღიქმნებოდეს ბრენდი, უნდა ეწეროს მხოლოდ და მხოლოდ ქართულება. ისეთ ქვეყნებშიც კი, სადაც ეს plain packaging-ი უკვე მუშაობს, ეს არის საფრანგეთი, ეს არის ავსტრალია, ეს არის დიდი ბრიტანეთი. პროცენტული ვარდნა მწეველების, ანუ სიგარეტის მომხმარებლის არის ზუსტად იგივე, რაც იყო რეგულაციამდე, ანუ 2-3%-იანი ვარდნა ყოველწლიურად, ეს არის ტენდენცია მსოფლიოში მიდის ჯანსაღი ცხოვრებისგან, ამიტომ არის ეს ვარდნა. ჩვენ როდესაც საუბრობთ სახელმწიფოს მთავარი პრიორიტეტია ისო ახალი სპორტული ცხოვრება, ანუ ნაკლებმა ადამიანმა მოწიოს თამბაქოა და იყოს ცხოვრობს დამრჩევად, ესე რომ ვთქვა. ხო, შემიძლია რეგულაციით ამის გაკეთება ძალიან რთული არ არის, უნდა იყოს აქტივობები, უნდა იყოს განათლების მიწოდებაზე, უნდა იყოს თავიდანვე საუბარი, რა მიმართულებით უნდა განვითარდეს მოზარდების იყო, აქ თავარი ის იყო, რომ მოზარდებზე იყო, რომ გარედან მოზარდების ყურადღება არ მიიქციოს, ისეთი ადამიანებს, ვინც არ არის წევრი, არ მიიქციოს ამათი ყურადღება, ანუ ცოტა სხვა მიმართულებით მივდივართ. აქ რა ლევანის ნათქვამს დავამატებ, როდესაც არის აღსრულებაზე აქ საუბარი კანონის. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ დაახლოებით 5-6 შემთხვევა ქონია, რაც ჩვენ შემდეგ გავასაჩერებთ, როდესაც მოვიდა ინსპექტორი, რომელიც პასუხისმგებელი არის ამ რეგულაციის წავაში მოყვანაზე, ჯარიმა დაწერა, რომ ჩვენ ვიკითხებით, რომ აი კანონის მიხედვით ეს არის ესე შერატო წერს ჯარიმას, ის ამბობს პირდაპირ, რომ არ შედის ეს ჩემ კომპეტენციაში, თქვენ მე დავწერ, თქვენ შემდეგ გაასაჩივრეთ. ანუ ინფორმირება არა მარტო ჩვენი მხრიდან ბიზნესის წარმომადგენლის იყო დაბალტონეზე, არამედ თვითონ ადამიანები, ვინც პასუხისმგებლები უნდა იყვნენ, ვინც ყოველდღიურად ამას უნდა აკონტროლებდნენ, ისინიც არ იყვნენ ინფორმირებულები, რასთან ჰქონდათ შეხება, ხო? 2021 წელს, როდესაც უკვე გვექნება საუბარი, რომ საერთოდ არ შეიძლება თამბაქოს პროდუქცია, რომ შიდა ხილვადობაზე კი ჩანდეს, ანუ ეს უნდა იყოს ქვევით, სადღაც თაღზე. თქვენ წარმოგიდგენიათ თვითონ კლიენტის მომსახურების პროცესი რამდენი ხანი გაგრძელდება, როდესაც შენ არ შეგიძლია, რომ გამოსაჩენ ადგილას ჰქონდეს დისპანსერი, სადაც დევს თამბაქოს ნაწარმი, არ შეგიძლია, რომ რამ მიმართითებელი მაინც ჰქონდეს, რომ სექტორების მიხედვით რა სიგარეტის დევს, ესე ვთქვათ, უბრალოდ ხედავ
გავდე და მომსახურების თვალსაზრისით იყო ესეთი საფრანგეთში იყო ესეთი ვორქშოპი იყო, სადაც ორი დახლი დევს, ერთ დახლზე იდგა გოგო, რომელსაც ჩვეულებრივი შეფუთვა ჰქონდა უკან დაბრენდილი და მეორე გვერდზე იდგა დახლი, რომელსაც არც ბრენდირებას, ან plain packaging-ის კანონი ექვემდებარებოდა და ასევე ხილვადობის კანონი ექვემდებარებოდა. ანუ მაგიდის ქვეშიდან უნდა მოგემსახუროს შენ ადამიანი. დაახლოებით 3-ჯერ უფრო მეტი დრო ჭირდება იმ ადამიანს, რომელიც ვერ ხედავს რა პროდუქციაზე არის საუბარი, რომელსაც არ შეუძლია რომ კატეგორიების მიღწევასთან დაკავშირებით ხელისუფლებას აქვს გაცხადებული პასუხი, რომ სწორედ ამ მიზნის მიღწევა უნდა უბრალოდ ეს ბიზნესისთვის შეიძლება პრობლემა იყოს. დისკომფორტი იქნება, ანუ აქ არ უნდა მოხმარებოდეს. როგორ უნდა იყოს ამ ყველაფრის დასაწყობების პროცესი, როგორ უნდა იყოს ამ შენ როდესაც საწყობ შედიხარ მიმართიან ყუთზეც კი დიდი ყუთები რითაც თამბაქოს ჩამოს არც იმაზე არ შეიძლება რომ ბრენდის სახელი ეწეროს, ანუ განსხვავება იმისა როგორ უნდა იყოს ეს კლასიფიცირებული იქნება ძალიან რთული. მეორე რაც არის კი თავიდანვე ვსაუბრობთ ამაზე, როდესაც 2021 წელს ეს კანონი შემოაქვთ რიტეილერებს და ჩემი ასოციაციის წევრებს მინიმუმ 3000 არის გამოაკლებოთ ყოველთვიურად. აქ არის მინიმალურზე საუბარი, იმის გათვალისწინებით, რომ თამბაქოს შესყიდა ისედაც აქციზური თამბაქოს გაყიდა დაახლოებით 35% არის შემცირებული, ისიც ვიცით, რომ როდესაც მაღაზიაში იყიდება თამბაქოს სხვა პროდუქციის გაყიდვას უწყობს ხელს და ეს ჯაჭვური რეაქცია ესე რომ ვთქვათ, რომელიც დაიწყო დაახლოებით 8 თვის წინ და 2022 წელს ნახავთ საბოლოო შედეგს, მაგრამ ერთ რაღაცას დამატება მინდა რა. ის ადამიანები, ვის ინიციირებულიც იყო ეს კანონპროექტი, მე მინდა რომ მაყურებელი შევყვანოთ შეცდომაში და ხალხს ეგონოს, რომ ჩვენ ახლა გავამკაცრეთ რეგულაციები შევავიდეთ და ყველა ჯანმრთელები ვარ და თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებები აღარ არსებობს. მე ესეთი მოსაზრება მოვისმინე, რომ 8 თვის განმავლობაში გაკეთდა კვლევა და დაითვალეს, რომ თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებების რიცხვმა იკლო ამ რეგულაციების შედეგად. იყო ესეთი განცხადება და თუ დაინტერესებათ თუ იქნება შემიძლია მოგაწოდოთ კიდევაც ეს განცხადება. ანუ როგორ შეიძლება ჩვენ დავითვალოთ ის, ანუ მაჩვენებელი რითი იზომება ეს, ხო? ანუ დაავადება 8 თვეში როგორ შეიძლება ადამიანმა გამოიკვლე, რომ შეიძლება. ეს თავიდან იყო ნათქვამი, რომ ეს რაღაც მინიმუმ 5 წლის განმავლობაში და მწევლებზე იყო აქ საუბარი, ანუ აქცენტი როდესაც შეზღუდა პასიურ მწევლებზე იყო იმ ნაწილში საუბარი, სადიოსებს შეიზღუდა და მათი უფლებები ერგოდა. ყოველ შემთხვევაში ნახოთ ახლა რაღაც ნაწილს თქვათ ბიზნესი ასე თუ ისე მოერგო, ნუ რესტორნებს ამაშენდა ძალიან მაღაზიების გარდა რესტორნებს აქვს სერიოზული პრობლემა და უფრო სპორტბარებს, იმიტომ რომ ადამიანები დადიოდნენ იქ, ანუ აზარტული რაღაც არის, დადიოდნენ ფეხბურთის საყურებლად, სიგარეტს ეწევდნენ, შიგნით თვითონ ეს არის დაწესებული. ტოტალურად ძალიან სპორტბარები ძალიან ბევრი არის, ესეც სახინკლე ესე რომ თქვა, სადაც სპორტს უყურებენ. იქნება ყველა ბიზნესის მიმართულებით ნამდვილად 1 წლის თავზე, გარდა იმისა, რამდენად იკლო ან მოიმატა წელთა რაოდენობამ ვინ როგორი სიგარეტით ჩაანოს, თქვა გაძვირების თუ ასე შემდეგ ხარჯზე, კონკრეტულ ბიზნესებზე ის როგორ არის ახლა და ჩვენ ამას აუცილებლად გამოვეხმაურებით. მადლობა თქვენ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ლევან ჯანაშიას ადვოკატს და ლუკა ჭელიძეს საქართველოს მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელს მასპინძლობთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა ვიდრე რეკლამაზე გავალთ, კიდევ ერთი სტუმრიანობის ამბავი უნდა მოგიყვეთ, როგორ ვაქციოთ საქართველოს ტურისტულ ბრენდად, რა გამოწვევების წინაშე ვართ და როგორ აფასებს მდგომარეობას, როგორც საქართველოს საჯარო და კერძო სექტორი, ასევე უცხოელი ექსპერტების შეფასებები, როგორია, რომლებიც საქართველოში ტურისტული სექტორის განვითარებისათვის და ეფექტიანი მარკეტინგული კამპანიის წარმოების მიზნით არის ჩამოსული. სტუმრებს დირსის სამშენებლო კომპლექსში მარიამ ადამიანმა უმასპინძლა, რა რეკომენდაციები აქვთ ჩვენებისათვის, რას გეგმავენ, რა მოსწონთ და როგორ ხედავენ საქართველოს პოზიციონირებას საერთაშორისო ბაზარზე. კითხვებზე პასუხს ინტერვიუს ამ ნაწილიდან შეიტყობთ. პირველ რიგში მადლობა დიდი, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და მიხარია, რომ ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ, ტურიზმზე. პირველი კითხვით ჩვენს ამერიკელ სტუმართან გადავალ. Thank you for it. Mr. Shan, მადლობა თქვენი დროისთვის და მიხარია, რომ თქვენთან შეხვედრის საშუალება მომეცა. პირველ რიგში მაინტერესებს, რას ფიქრობთ საქართველოს შესახებ, რა მოგეწონათ და რა პრობლემები დაინახეთ ამ მცირე დროის განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. რა გამოწვევების წინაშე დგას ის? მადლობა თქვენ მასპინძლობისთვის. ერთი კვირაა, რაც საქართველოში ვიმყოფებით
ჯგუფებით და ჯერ კიდევ შთაბეჭდილებების ქვეშ ვარ. მინდა იცოდეთ, რომ ქვეყანას ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. ამ ყველაფერს ემატება სასიამოვნო ხალხი და გარემო. მე პირადად ვერ ვიტყვი, რომ რაიმე განსაკუთრებული პრობლემა დგას ან მომსახურების სექტორში ან ზოგადად ქართული ტურიზმის ინდუსტრიაში. საქართველო ძალიან კარგი პროდუქტია, რომლის სწორად პოზიციონირების შემთხვევაში ძალიან ბევრი ადამიანი გაიცნობს და დაინტერესდება. ზუსტად ვიცი, რომ ჩამოვლენ, მთავარია ცნობადობის გაზრდა. გააცანით მსოფლიოს. საქართველოს სჭირდება სწორი ბრენდინგი და ეს პრობლემა კი არა მიზანია. გინდაც გამოწვეო და არ ქვით. მთავარი არის, რომ ადამიანებამდე მიაწვდინოთ ხმა, რომ არსებობს მიმართულება, რომელიც ყველა ინტერესის ადამიანს დააკმაყოფილებს. მარიამ, გიორგი, რა არის ჩვენი დღევანდელი გამოწვევა ტურიზმის მიმართულებით? რა არის გასაკეთებელი და რა პრობლემების წინაშე ვართ? როგორც მოგეხსენებათ, მოკლედ ეს რუსეთის ემბარგოს შედეგად მობუნებრივია ვთქვათ შეიცვალა მდგომარეობა, რაც პირიქით გამოწვევა არის ჩვენთვის და ეს შეგვიძლია ესე ვთქვათ დადებითად წარმართოთ და გამოვიყენოთ, ხო? ანუ როგორც ესე ვთქვათ 2025 სტრატეგიაშიც არის მოცემული, ჩვენ უნდა გადავიდეთ უფრო მაღალმხარჯველიან ტურისტებზე, ვიდრე აქცენტი გავაკეთოთ ესე ვთქვათ ტურისტების რაოდენობის დაზე. შესაბამისად ეს რას გამოიწვევს, რომ ერთ ტურისტზე ჩვენ გავსდით ესე ვთქვათ დანახარჯის რაოდენობას და მოვიწვევთ ისეთი ქვეყნებიდან, უბრალოდ მოვიზიდავთ ისეთი ქვეყნებიდან ტურისტებს, რომლებიც უფრო მიმზიდველი იქნება და ვთქვათ მეცარგებელს მოუტრანს საქართველოს როგორც ესე ვთქვათ ტურისტულ დანიშნულების ადგილს. როგორ აფასებთ ტურიზმის სექტორს საქართველოში? რაზე უნდა გავაკეთოთ განსაკუთრებული აქცენტი? თქვენ იცით ალბათ, რომ საქართველო არის პატარა ქვეყანა დიდი ტურისტული პოტენციალით. როგორ გამოვიყენოთ ის მაქსიმალურად და ეფექტიანად? From what I've seen right now. გეთანხმები, ნამდვილად დიდი პოტენციალი აქვს იმ უნიკალურ, მრავალფეროვან და განსხვავებულ ბუნებასა და კულტურას, რასაც ადგილობრივები ტურისტებს ახვედრებთ. აუცილებელია შეინარჩუნოთ სამიზნე აუდიტორია და ამის მიხედვით დაყოთ, ვის რას თავაზობთ. აუცილებელია საქართველოს პოზიციონირება საერთაშორისო ბაზარზე მოხდეს განსხვავებული კუთხით. არ არის საჭირო თქვენს შექმნათ იგივე, რაც მაგალითად საფრანგეთს ან გერმანიას აქვს. ეს ტურისტებმა უკვე ნახეს და ახლა უკვე ეძებენ ახალ მიმართულებას, განსხვავებულ ემოციებს და თავგადასავლებს. ამიტომაც ვფიქრობ, ძალიან ბევრი ადამიანს დაინტერესებს საქართველო. რა თქმა უნდა, თქვენი მთავარი კოზირი არის თბილისი და ბათუმი, მაგრამ სხვა ადგილების გაცნობაც მნიშვნელოვანია საერთაშორისო ბაზრისთვის, რადგან ეს უფრო აინტერესებთ ადამიანებს, უცხო, შორეული და ახალი. ზღვა და ბათუმი კარგია, მაგრამ ჩემთვის გაცილებით შთამბეჭდავი იყო მაღალმთიანი აჭარა. ამ ყველაფრის პოზიციონირებაში კი მე და ჩემი გუნდი დაგეხმარებით. რას ფიქრობთ მომსახურების სექტორზე საქართველოში, როგორ გავაუმჯობესოთ ის? ვერ გეტყვით, რომ მომსახურების სექტორი საქართველოში საუკეთესოა მსოფლიოში, თუმცა მთავარი არის აქ ხალხი და ხალხის დამოკიდებულება სტუმრების, ტურისტების მიმართ, რაც ვფიქრობ არ გეშლებათ. ქართველების სტუმართმოყვარეები ხართ, მეგობრული და თბილი. ცხადია, მომსახურების სექტორს თუ პროფესიონალურ დონეზე შევხედავთ, მაღალი დონის არ არის, მაგრამ პირადად ჩემთვის ემოციურად ის უფრო დასამახსოვრებელია, ცოტა ინგლისურის ცოდნით, მაგრამ გულწრფელი სიხარულით, რომ მიმიღეს მასპინძლებმა, ვიდრე ხელოვნური ღიმილითა და გამართული ინგლისურით. ტურიზმი ეს ხომ ემოციებია და საქართველო ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია ამ ემოციების დასაგროვებლად. მარიამ, როგორია ჩვენი პოზიცია? რამდენად არის გამოწვევა დღეს მომსახურების სექტორი და რას ვაკეთებთ იმისთვის, რომ წინ წავიდეთ და ერთ-ერთი საუკეთესო იყოს? ბუნებრივია, ჩვენ ხომ ეტაპობრივად უნდა განვავითაროთ ის მიმართულებები და გამოწვევები, რომლებიც ჩვენ ქვეყანაში არის, კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ის დასახული მიზანი, რაც ჩვენ ქვეყანას გააჩნია, იქნეს სტაბილურად და ძალიან ეფექტურად მიღწეული. აქედან გამომდინარე, მომსახურების დონის გაუმჯობესება ნამდვილად არის ჩვენი დღევანდელი გამოწვევა. აქედან გამომდინარე, ჩვენ წლის დასაწყისში შევემუშავეთ კონკრეტული პროგრამა, პროექტის სახით, რომელიც გულისხმობს გადამზადების პროგრამას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ასევე არაერთხელ გვისაუბრია იმის შესახებ, რომ გავაკეთეთ ანალიზი უმთავრესად კერძო სექტორთან ერთად, რომელ მიმართულებით ჭირდებოდა ჩვენ სექტორს ამ ეტაპზე ჩართულობა. შესაბამისად, შეიქმნა დაახლოებით 20-მდე სატრენინგო პროგრამა, შესაბამისი მიმართულებებით, მაგალითისთვის ეს არის სამთო გამყოლი გიდების ტრენინგი, ეს არის ღვინის გიდი, ეს არის საოჯახო სასტუმროს მართვა, თუნდაც ინგლისური უცხო ენა და ასე შემდეგ, რომელიც მთელი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ის კრიტერიუმი, რაც გულისხმობს იმას, რომ ტრენინგები ტარდება და განგრძობითად მიმდინარეობს საქართველოს ყველა რეგიონში და კონკრეტულ რეგიონებში რამდენიმე დაბაშიც კი. იმისთვის, რომ ფაქტობრივად ყველა ადამიანს, რომელიც ამ ეტაპზე ჩართულია და შესაძლოა ჩართულია ტურიზმის სექტორში, მივცეთ იმის საშუალება, რომ კიდევ უფრო მეტად წინ წავიდნენ კარიერულად.
და მეორე მხრივ ისინიც ვინც არ არიან ამ ეტაპზე ჩართულები და შესაძლებელი არ აქვთ ამის ფინანსური რესურსი, რომ თავიანთი ძალებით მიიღონ ახალი პროფესია ან გადამზადდნენ, ჩვენ ბუნებრივი ამ მთელი სატრენინგო პროგრამის ფარგლებში ყველა ადამიანს ვაძლევთ სრულებით უსასყიდლოდ, არა მხოლოდ ერთ, არამედ რამდენიმე პროფესიას დაებრუნონ. შესაბამისად, წლის ბოლოს ჩვენ ამბიცია გვაქვს იმის, რომ დაახლოებით 2000-მდე ადამიანი მთელი საქართველოს მასშტაბით გადამზადდება, ჩვენ ბუნებრივი ახალი გამოწვევიდან გამომდინარე ძალიან სწრაფად შევეცადეთ, რომ ისეთი სატრენინგო პლატფორმები დაგვემატებინა, რომელიც წლის დასაწყისში არ იყო გათვალისწინებული, მათ შორის როგორიც არის თუნდაც ჩვენ რადგან საუბრობთ და ღიად საუბრობთ, რომ ჩინეთი ჩვენთვის საინტერესო ბაზარია, რომ ჩვენთვის ძალიან საინტერესო არაბული ქვეყნები, ამიტომაც მომდევნო ფაქტობრივად ერთი თვის განმავლობაში ჩამოყავს ორი მსოფლიო დონის ტრენერი, რომელიც ჩაატარებს შესაბამის ტრენინგის, ანუ მაგალითისთვის რა უნდათ ჩინელ ტურისტებს, როდესაც მოგზაურობენ, რომ ჩვენმა კერძო სექტორმა იცოდეს, როგორი პროდუქტი უნდა დაახვედროს, სასტუმრო იცოდეს, როგორი მიმართულებები უნდა დაამატოს და მათ შორის არის იგივე არაბულ ქვეყნებზე და ასე ვაგრძელებთ სხვადასხვა მიმართულებების დამატებას. ასევე გვყავდა მსოფლიო დონის ტრენერი, როგორც მოგეხსენებათ, სულ 2 კვირის წინ, რომელმაც ჩვენთან ერთად მოახერხა და დაახლოებით 300-400 ადამიანზე მეტი გადამზადება შეძლო და უშუალო დავალება რაც იყო მიცემული და თემატიკა ეს იყო გაყიდვები და მოლაპარაკებების უნარჩვევების გაუმჯობესება, რატომ იქიდან გამომდინარე, რომ ადამიანებს რომელსაც ჯერ კიდე ჭირდებათ ჩვენის მხრივ დახმარება, როგორ შევიდნენ ახალბაზრებზე, როგორ ეკომუნიკაციონ პოტენციალ პარტნიორებს, ბუნებრივია ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა კერძო სექტორმა ეფექტურად განაგრძოს, განავითაროს მათი ბიზნეს ოპერირება. გიორგი, როგორ ფიქრობთ, არის თუ არა კიდევ ერთი მთავარი გამოწვევა ბრენდინგი და რამდენად ეფექტიანია, ანუ გულისხმობ, რომ როდესაც თვალებს ხუჭავთ საფრანგეთზე, მაგალითად გვახსენდება ეიფელის კოშკი, იტალია ცნობილი არის კოლიზიუმის და ასე შემდეგ. საქართველოზე რა გვახსენდება? ესე რომ წავიყვანოთ ეს საუბარი, რომ ყველა ესე ვთქვათ ქვეყანას აქვს თავისი ესე ვთქვათ ყველა ტურისტს აინტერესებს ესე ვთქვათ სხვადასხვა რამ, ხო? ანუ შეიძლება ტურისტი იყოს ჩამოსული რაღაც კულტურული ტურიზმისთვის, შეიძლება იყოს ჩამოსული სათავგადასავლოს და ასე შემდეგ. ჩვენ თუ გვეცოდინება ზუსტად რა მოთხოვნები ჭირდებათ მათ, ამ მოთხოვნებზე დაყრდნობით, უკვე ჩვენ გვაქვს ის ცოდნა და გამოცდილება Green Team Global-თან ერთად, რომ მოვამზადოთ სწორი ტარგეტირებული მესიჯები ამ თუ იმ ბაზრისთვის. და განსაზღვროთ ამის შემდეგ სწორი არხები, თუ რომელი არხებით უნდა მოხდეს მათთან კომუნიკაცია და რომელი არხები გამოიღებს ყველაზე მეტ შედეგს მათ მოსაზიდად. აი ეს იქნება სწორი, ესე ვთქვათ, მიდგომა ჩვენი მხრიდან და ამაში ვხედავთ ამ ეტაპზე თანამშრომლობას მარიამთან და მის გუნდთან. Here I will ask you the same question. Here იგივე მინდა გკითხოთ თქვენც, რასთან ასოცირდება საქართველო, რა არის ჩვენი მთავარი სიმბოლო, რისი პოზიციონირება უნდა მოვახდინოთ საერთაშორისო ბაზარზე და რითი გავაცნოთ და მერე დავამახსოვროთ მსოფლიოს თავი. What is Georgians main symbol? ამ კითხვას მოდი ჯერ მე დაგვისვამთ თქვენ, რასთან ასოცირდება კონკრეტულად თქვენთვის საქართველო? ჩემთვის ალბათ უფრო ღვინოსთან. კი, გეთანხმები, ღვინოც არის და ამბანის. თქვენ ხომ ის ქვეყანა და ერი ხართ, რომელსაც საკუთარი ენა და დამწერლობა გააჩნია. ამ პატარა ქვეყანაში ძალიან ბევრი თავმოყრილებაა თავმოყრილი ერთად. ამიტომ ერთი კონკრეტულის გამოკვეთა კარგია, მაგრამ შეცდომათ არც ამ ყველაფრის ერთად პოზიციონირება ჩაითვლება. ჩემი მიზანია თავად საქართველოს გავხადო ბრენდი ისეთივე როგორც ამერიკა, ან თუნდაც საფრანგეთია. თუმცა გვპირდებით, რომ იმერთ განსაკუთრებულ ნიშასაც მოუძებნი ამ ქვეყანას, რომელთანაც ასოცირებული იქნება საქართველოს მსოფლიოში. ამიტომ ამ კითხვაზე ამ წუთას პასუხს ვერ გაგცემთ. თუმცა მომეცით ცოტა დრო და მე განახებთ თქვენ რა პოტენციალი აქვს საქართველოს და ამას გავაცნობთ მსოფლიოსაც. Or what is that icon like Peru has Machu Picchu? So you know that people already know what it is. გაყინული ფრინველის ხორცის გაყიდვის წესები იცვლება მომხმარებელთა უფლებების დაცვის მიზნით. საქართველოს მთავრობამ ფრინველის ხორცის შესახებ ტექნიკური რეგლამენტი ფრინველის ხორცის მარკეტინგული მოთხოვნების დამტკიცების შესახებ უკვე მიიღო. ამ ტექნიკური რეგლამენტის თანახმად 2025 წლამდე გაყინული და სწრაფად გაყინული ქათმის მარკეტინგი შეიძლება განხორციელდეს, თუ წყლის შემცველობა არ აღემატება 5%-ს, ხოლო 2025 წლის შემდეგ ტექნიკური რეგლამენტი ადგენს გაციების მეთოდიდან გამომდინარე წყლის შემცველობის დასაშვებს სხვადასხვა ერთმანეთისგან განსხვავებულ ნორმას. რეგლამენტით განსაზღვრულია დაფასებებული ადგილობრივი წარმოების გაყინული ან სწრაფად გაყინული ფრინველის ხორცის წონის კატეგორიის მიხედვით კლასიფიცირება. რეგლამენტის თანახმად ყველა დაფასებულ პროდუქტს უნდა ჰქონდეს წონის მაჩვენებელი, რაც სამომხმარებელთა უფლებების დაცვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა. რევაზ ვაშაკიძე, ჩირინას დამფუძნებელი გვერდება თემას ასაუბროთ პირდაპირ ეთერში. დილოშუს ბატონო რევაზ, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. დაფასებულ პროდუქტთან მიმართებით წონის დატანა რამის სიახლეა, ანუ რა სიახლეებია ამ რეგლამენტში, რომელიც მიესალმებით თქვენ მაყურებელს.
მოხარული ვარ დღეს თქვენთან ვარ. მე სალამ უშუალოდ დადგენილებაზე განვიხილავდი, მე მინდა ეს ფუნდამენტალური საკითხი განვიხილავ. საერთოდ ქათამში წყლის შემცველობა არის ნული. ანუ თავისუფალი წყალი ქათამში არ არის. მე გეტყვით ადამიანშიც არ არის თავისუფალი წყალი. და შესაბამისად საერთოდ საიდან წარმოიშობა ეს წყალი? 5%, 2%, 3%, 10%, 20, 25, 35% არსებობს ქათმის ხორცის წყალი. საქმე იმაში არის, რომ ჩვეულებრივი თანამედროვე დაგვის მეთოდები თუ განვიხილავთ, დაგვის დროს შედის ქათამში თავისუფალი წყალი. ეს თუ კერძოდ, როდესაც ქათამს კლავენ, იქ საჭირო არის ქათამი ჩქარა გააციონ. ქათამში ტემპერატურა დაახლოებით არის 40 გრადუსზე მეტი, ჩქარა გააციონ, იმიტომ რომ არ გაფუჭდეს მერე ეს პროცესი და გაციების დროს იყენებენ წყალს, ცივ წყალს. და ცივ წყალით გაციების შემთხვევაში კანქვეშ, ქათმის შინაარსი ორგანოებში შედის წყალი. ასეთი გაციების დროს შემდეგი ეტაპები ხდება ისე, რომ წყალი უნდა მოცილდეს. აი არის ჰაერით გაშრობა, სხვა მეთოდებით გაშრობა და წყლის შემცველობა როგორც წესი ნორმალური დაგვის დროს დაახლოებით 2-3%-ია. მაგრამ ამის შემდეგ იწყება აფერისტობა. აფერისტობა ეს რა არის, რომ რადგან კონკურენცია ამ პროცესში ძალიან მაღალია, ბევრ ქვეყანაში იწყებენ ამ ქათამში ხელოვნურად წყლის შემცველობის გაზრდას. ეგრეთ წოდებული დაშპრიცვას, მაგრამ დაშპრიცხვის დროს გეტყვით, რომ წყალი კი არ შეყავთ, იქ შეყავთ ეთილენ გლიკოლი, სხვა სითხე, გლიცერინის შემცველი. რომელიც ნაკლებად მაღალფუჭებადია და შემდეგ ეს ადამიანისათვის სასარგებლო არ არის. და თუ ასე თქვენ დაშპრიცულ ქათამს იყიდით, ის რომ ტაფაზე დადებთ, 10 წუთში დაპატარდება და ნახევარი გახდება. ფაქტიურად მომხმარებელი კი არ ყიდულობს ქათამს, წონას, რაც შეეფერება რეალურად. ის ყიდულობს წყალს, მაღალ ფასში. ვიზუალით ყიდულობს რეალურად. ვიზუალით. ხო, რაც აწერია ვიზუალით და რაც წერია. წერია ხარ აიცი და სასურზე დაგიდებით და შენ მიგა და მე სახში აღმოჩენ რომ დაპატარავდა. ეხლა საქმე რაში მგონობს რომ ყველა ქვეყანაში ჩვენს გვერდით ვინც არის, მე გეტყვი თურქეთი, აზერბაიჯანი, სასონხეთი, ბულგარეთი და ევროკავშირის ქვეყნებში ყველგან აკრძალული არის ასეთი ქათმის გაყიდვა. აკრძალული არის იმიტომ რომ იქაურ თავრობას არ უნდა რომ ხალხი მოწყვეტდეს. რომ ვიღაცებმა ბიზნესმა რომელსაც დაშპრიცულ ქათამს ყიდულობს, ფული გააკეთოს და ხალხი დაწვევს ჩვენც არ გვინდა. და თქვენც არ გვინდა, ხო რა შეიძლება. ამიტომ ბევრმა ქვეყანამ, მათ შორის ევროკავშირთან აფერი საერთო არ აქვს, ეს პროცესი შეზღუდეს და აკრძალეს. და მაგალითად ახლა ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ აზერბაიჯანთან, იქ წყლის შემცველობა არის 2%. თუ ვინმე შეიტანს ქათამს, სადაც წყლის შემცველობა იქნება მაღალი, საზღვარზე გააჩერებენ და გააბრუნებენ უკან. ეს რეგლამენტი რა ფორმითაც დღეს არსებობს და რომლის ამოქმედებაც ეტაპობრივად უნდა მოხდეს. აი იმ ყველა წესს რამდენად დაიცავს ბატონო რეზა? შეიძლება ხო გეტყვით ხარ. მე გითხარით რომ ფაქტიურად ეს ყველგან ყველა ქვეყანაში აკრძალულია. ამიტომ ჩვენ როდესაც ვლაპარაკობთ იქ წყლის შემცველობა ამდენი იქნება, თქვა 5%-ამდე, ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად ბევრ ქვეყანაში სადაც ეს აკრძალულია, იქ ქათამი ასეთი წყლის შემცველობით არ აქვს. ან 10%-ით არ აქვს, 15%. იქ იმიტომ ქართველი ბიზნესმენი რო ჩადის და უნდა ქათმის ხორცი ან ბარკლები უნდა, ან ბარკლის ფრთები ან კედი, იმას შესაბამისად თუ რაფასად უნდა, იმის მიხედვით შეყავთ წყალი. რომ ვითომ იაფი იყოს. და ქათამმა შემოვიდეს. ეს ძალიან ცუდი არის საქართველოში ასეთი დაშპრიცული ქათმების შემოტანა და ქათმების და სხვა ორგანოების ქათმის ქვეყანაში, იმიტომ ფაქტობრივად ადგილობრივები
მეთოდები, რომელსაც ჩვენ დაგვის მეთოდები გვაქვს, საერთოდ ამას არ ითვალისწინებს. ამიტომ ბევრი პატარა მწარმოებელი მე გეტყვით, რომ უკვე ბანკროტობის პირას არიან მისული. იმიტომ რომ არათანაბარ პირობებში არის ამ შემთხვევაში იმპორტირებული გაყინული თქვათ ქათამი და ქათმის ნაწილები და ადგილზე ნაწარმოები თქვათ ადგილზე ნაწარმოები ქათამი. ამიტომ არის ძალიან დიდი პრობლემა არის ეს ორი პრობლემაა. პირველი, რაც მომხმარებელთან დაკავშირებით, იმიტომ მომხმარებელი ფაქტობრივად ტყუდება, როდესაც ასეთი ქათმის ნაწილებს ღებულობს, არ იცის ამის შესახებ. მეორე დიდი პრობლემა არის ადგილობრივი მწარმოებისთვის, რომ ჩვენი ადგილობრივი მწარმოებები, პატარა მწარმოებები რომელიც ფაქტობრივად პატარა სასახლეებში ყიდიან, ასუფთავებენ ქათამს, ასეთ ქათამში წყლის შესრულება არის ძალიან დაბალი 2%, 1%-ის ხანდახან და შესაბამისად არაკონკურენტული პირობები არის. მე ვიცი ძალიან ბევრი პატარა სადლარო, რომელიც ძალიან ძიმე პირობებში არიან, იმიტომ რომ ჩვენთან შემოდით ქათამი დაახლოებით $1 ნაკლებად. და ის იყიდება მაღაზიებში მშვენივრად. რატომ? იმიტომ რომ იქ არის ბევრი წყალი და სითხის შეყვანილი, ხო? რამდენად გაასწორებს ეს კონკურენციის ნაწილს, ამ რეგლამენტის ამქონდება გარდა იმისა, რომ მომხმარებლის უფლებები იქნება დაცული, უფრო ჯანმრთელ პროდუქტს მიიღებენ, იმიტომ რომ სახელმწიფო მოდი სიტყვა კონკურენცია ამოვიღოთ. კონკურენცია გერმანს ქვია აფერისტობა. მე რა გეუბნებით, მოხსნის აფერისტობას, აფერისტობას მოხსნის. ალაგმავს იმ შემთხვევაში, თუ სოციალისტური სააგენტო დაიწყებს ბრძოლას და საზღვარზე გამოცხადება ბრძოლა ასეთი ქათმის და ქათმის ნაწილების იმპორტისგან. ეს მოხდება. თუ ბრძოლას არ დაიწყებს, რაც არის ხო, იგივე იქნება ასე. ჩემთვის გაუგებარია თქვა, რატომ 1 თებერვალი და მე რატო გონდა ადამიანი რომელსაც ამას ყიდულობს ის 1 თებერვალამდე შეგვიძლია მოვატყუოთ და 1 თებერვალიდან არა. ხო, 1 თებერვალამდე მოვატყუოთ, მე არ მოვატყუოთ ხა. რა პრობლემა, იმიტომ ფაქტიურად ეს ის კი არ არის ვიღაცას აღარ ექნება საშუალება ყიდვის. არ ექნება საშუალება გაჟღენილი ქათმის ყიდვის საქართველოს ორგანოში. ხო, ეს შეეძლო ჩემი აზრით მთავრობას მაქსიმუმ ერთი თვე მიეცა დრო, აიგრძელოთ ასეთი ქათმის. ჩვენ თუ საუბრობთ იმაზე, რომ ადგილობრივი მწარმოებელებს ეს არ არის პრობლემა და ისინი ისედაც აწარმოებენ ქათამს, რომ შემცველობას იყო 2%-დან მაქსიმუმ 5%-ზე მეტი არ იყო, მაშინ შეეძლოთ აემოქმედებინათ ახლავე. ანუ მორგება თუ ბიზნეს არ მოუწევს. მე გეტყვით ერთ რაღაცას, ძალიან მნიშვნელოვანი ერთხელ ვახსენებ, რომ საქართველოში მეფრინველობა იყო ძალიან განვითარებული. იყო განვითარებული და სადღეისოდ დაინგრა და ყველაფერი მოხდა. სადღეისოდ ბევრი ფერმერიც არის, რომელიც აწარმოებდა, მე ვიცი 2-3 კომპანია, რომელსაც უნდა ინვესტიცია გააკეთოს ამ სფეროში და უფრო მეტი ქათამი ვაწარმოოთ, უფრო მეტი ქათმის ხორცი ვაწარმოოთ და შესაბამისად შეიძლება გახდეს ეს ექსპორტის წყარო. იმედი გახდა, მაგრამ მეორე მხრივ თქვენ ბევრჯერ გისაუბრეთ მათ შორის იმ გარემოებზე, რომელიც ამ ბიზნესის განვითარებას სჭირდება. ეს არის დღესაგან გათავისუფლება, იმიტომ რომ რეალურად მათ შორის ხელმისაწვდომობაზე როდესაც ვსაუბრობთ, ესეც მნიშვნელოვანი არის, იგივე მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით, რომ არც მცირე ფერმებში შეექმნათ პრობლემა და მოსახლეობისთვისაც შესაბამისად ფასმა დაიწიოს. ამ მხრივ დიდი ხანია ვსაუბრობთ ამ თემაზე. არის თუ არა რაიმე პროგრესი, თქვათ კომუნიკაციის შედეგები თუ დაინახეთ ან რამე ინფორმაციის გაცვლა თუ გქონდათ ისეთი, რომელზეც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი საიმედო იყო ეს კომუნიკაცია. მოდი გეტყვით ხა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ეს, რა თქვენ ახსენეთ, გამომდინარე იმიდან, რომ ჩვენ ბოლო 1 წლის განმავლობაში, ბოლო 2 წლის განმავლობაში ხდება ლარის გაუფასურება. ქათმის ამ წარმოების პროცესში მნიშვნელოვანი არა, მაგრამ დიდი ნაწილი, საკმაო ნაწილი არის იმპორტზე დამოკიდებული. საკვები, ხორბალი, სიმინდი, შემდეგ ბევრი რაღაც პრეპარატები, ვაქცინაცია, ეს ყველაფერი და ჩვენი მიზანი არის, რომ რაც შეიძლება ნაკლები და ნაკლები იყოს მაგალითად ჩვენი ქათმის ხორცის ფასი, ვთქვით 3 წელია არ შეცვლილა ერთ იგივე იმიტონეზეა და ჩვენ ვცდილობთ რაც შეიძლება ნაკლებად იყოს დამოკიდებული. და ეს ერთი საკითხი არის, მაგრამ მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, ხა რაც გამოქვეყნდა, რაც ჩვენ გავიგეთ, ხალხის საშუალო ხელფასი, რომელიც ძალიან დაბალი არის.
ძალიან დაბალი არის და ეს არის ის ამ ხალხმა უნდა შეიძინოს ჩვენი ქათამი. საშუალო ფენა თქვენც იცით შემდეგ კარგად, რომ საქართველოში თითქმის აღარ არის. არის ან ძალიან ღარიბი, ან ღარიბი, ან ძალიან მდიდარი. ესეთი მასა და ამიტომ ჩვენი მომხმარებელი პენსიონერები და რაღაცები ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ქათმის ხორცი რო გახდეს მათთვის მისაწვდომი. რეალურად ხორცებს შორის ქათამი მაინც ყველაზე ხორცებს შორის მე გეტყვით ხა მაგალითად ჩვენი ქათმის ფასი დაახლოებით არის 6 ლარამდე ბაზარზე, როდესაც ღორი და ძროხა უკვე 3-ჯერ 4-ჯერ მეტი ფასი არის და ის საერთოდ მიუწვდომელია მათი ფასი. და საჭირო არის ჩემი აზრით უფრო ეს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ფუნქცია უნდა იყოს და ის უნდა იყოს ძირითადი მარეგულირებელი, რომ მოხდეს ქათმის დეღედა განთავისუფლება, ეს ხორცი მისაწვდომი იყოს ფართო მასებისთვის. დაახლოებით რა მოცულობით შეიძლება ფასი შეცვალოს დეღედის გაუქმება და რა რისკებს ჩამოაშორებს პატარა ფერმებს უფრო მეტად ვიდრე თქვა სხვაიური წარმოება. ნუ ხორცის ფასი თქვა 18%-ით გაიაფება საშუალოდ, ეს მოწესრიგება საშუალოდ დაახლოებით 40-50%-ით მოხმარება გაიზარდოს. მოხმარების ზრდა არის პირველ რიგში ამ შემთხვევაში. თქვენ იცით ხა ჩვენ ვზრდით წარმოებას და მარტში 2020-ში ჩვენ დაახლოებით წარმოებაში 40-45%-ით გავზრდით და ხალხსაც პროგნოზს უყურებთ ძირითადად შეიძლება ექსპორტზე გავიდეს მთლიანად. მაგრამ დღეს კრიტიკული სიტუაცია, იმიტომ აზერბაიჯანში განთავისუფლებული არის ქათმის ხორცი დეღედის გადასახადიდან. ნუ ხა პენსიები იქ ცოტათი მეტია ვიდრე ჩვენთან არის, მაგრამ მოხმარება ძალიან მაღალია აქვთ და ამისინათ რომ დავთვალოთ ჩვენ დაახლოებით თვეში ვაწარმოებთ 1200 ტონას, 1200 ტონას, დაახლოებით 800-900 ტონა არის სულ ჩვენ გავიტანოთ ექსპორტზე. 100-900 ტონის მოთხოვნა თვეში აზერბაიჯანის. ხო, მაგრამ ეს ჩვენ წავიდეთ ამაზე საქართველოში ქათამის ხორცი აღარ და საქმე ის არის, რომ აი ეს თაღლითები, ასე ვუწოდებ იმ ხალხს, რომელსაც ის არის წყლიანი და გაბდაბილი ქათმები ან ქათის ნაწილების შემოათა აზერბაიჯანში ვერ შედიან. იმიტომ იქ არის. როცა ვსაუბრობთ აი სოფლის მეურნეობის და მეცხოველეობის პროდუქტებზე, ყოც გამოარჩევენ ხოლმე რესპონდენტებიც, მათ შორის ქათმის ნაწილს და კვერცხის ნაწილს, რომ ეს ადგილობრივი პროდუქცია მაინც უფრო ძლიერად არის, ანუ ბაზარზე და აკმაყოფილებს შიდა ბაზარს. წილობრივად მათ შორის ამ პრობლემაზე, რომელსაც ახლა ვსაუბრობთ, რომ შემოდის იმპორტირებული, რომელიც არის არასტანდარტებთან შეუსაბამოა სტანდარტებთან და თქვენ როგორც ამბობთ, არიან აფერისტები, ეს პრობლემა არა, იციან აფერისტი რაც ნიშნავს, იმათმა იციან, რომ ეს წყლით არის გაჟენდილი, ფასი შესაძლებლად იციან და ამას კიდევ მოხმარებელი წუნდება. ეს პრობლემა ის რამე შეცვალა, ანუ წილობრივად როგორ არის ახლა ადგილობრივი და იმპორტირებული პროდუქციის ბაზარზე. ნუ ადგილობრივი და ნუ ჩვენი კომპანია ფაქტურად ერთ-ერთი დიდია საქართველოში და მე რაც ვიცი ახლა რამდენიმე კომპანია აპირებს წარმოებას ქათმის ხორცისაც კარგია. ჩვენ საშუალოდ გეტყვით ახლა ჩვენ ისეთი ნორმალური ნორმებით რომ ვჯამოთ, რომ ცილის შემცველობა გქონდეს, ბავშვები პატარები და დიდები რომ გაიზარდოს ცოტათი, ჩვენ საჭიროა დაახლოებით მინიმუმ მოხმარება უნდა გქონდეს 100,000 ტონა ქათმის ხორცის. თვეში. წელიწადში. ხო და სადღეისოდ ეს არის დაახლოებით 40,000 ტონამდე მაქსიმუმ. პოტენციალი არის, ამას დადებითიც აქვს და რეალურად უარყოფითიც. იმედია რომ ეს ყველაფერი შეცვლის და რეალურად იქნება ამის სწორად აღქმა, რაც ახლა ვსაუბრობთ და მომავალში აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს, იმიტომ რომ ეს არის რეალობა, რომელიც არაერთი კონკრეტული თქვა ბიზნესის პრობლემის გამოძახილი ან ზრდისთვის შესაძლებლობა, არამედ ეხება თითოეულ ოჯახს, რომელიც საქართველოში არის და იმ ეკონომიკას, რომელსაც ეს ქვეყანა ქმნის. მადლობა ბატონო რევას თქვენ სტუმრობისათვის, რევას ვაშაკიძეს, ჩინეს დამფუძნებელს მასპინძლობდით.
საქმიანი დილის ეთერში ჩვენ ამდენიმე წუთში უკვე გრძელვადიანი ამინდის და მოკლე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით. რუბრიკის სპონსორია დრიმლენდ უასის ჩაქვი. საქმიანი დილის ეთერში დეველოპერული რუბრიკის დროა. ახალი კაქარდოვა უნდა შემოგვერდეს დირსის კომპლექსიდან პირდაპირ ეთერში და ჩვეულად პროფეტი ჯორჯიას ანალიტიკით ვიწყებთ დღევანდელ დილას. ლიკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ჩვენი მასპინძელია დირსის მასშტაბური კომპლექსი, კერძებით საზაფხულო ლოკაციიდან, არაჩვეულებრივი გარემოა. პროფეტი ჯორჯია დღეს შემოგთავაზებთ თბილისში მდებარე ბიზნეს ცენტრების საოფისე ფართების ფასებს ივლისის თვის ბოლოს მდგომარეობით. მიმდინარე თვეში ყველაზე ძვირად ღირებულ ბიზნეს ცენტრებს შორის ყოველ პირველ პოზიციას იკავებს ქორთიად მერიოდში მდებარე GMT პლაზა, სადაც კვადრატულის ფასი 45 აშშ დოლარია დღეს გარეშე. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგში მეორე ადგილს კვლავაც იკავებს კომპანია რედიქსის აკლასის ბიზნეს ცენტრი ჭავჭავაძეზე, ერთი კვადრატულის ფასით 25 евро. ფასი გაზრდილია კომპანია რედიქსის აკლასის ბიზნეს ცენტრში ტაბიძე 1 ბიზნეს ცენტრში და ერთი კვადრატულის ღირებულება $35 შეადგენს. ფასი უცვლელია აქსისის თაუერსა და მწვანეს შენობაში, სადაც ერთი კვადრატული მეტრის ქირაობა $25 დაგიჯდებათ. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგს გავაგრძელებთ რუსთაველზე მდებარე სავაჭრო საოფისე ცენტრით მერანით, სადაც ერთი კვადრატული მეტრის ფასი კვლავაც $25 ამერიკულ დოლარს შეადგენს. საოფისე ფართის იჯარა $23 შეადგენს King David-ის ბიზნეს ცენტრში. სიას ფასების კლების მიხედვით თუ დავალაგებთ, შემდეგი გრატოს ბიზნეს ცენტრი იქნება $23, $20 დაუჯდება მომხმარებელს საოფისე ფართის ერთი კვადრატულის ქირაობა პიქსელში და მათეშევის ბიზნეს ცენტრში. ვაჟა-ფშაველას გამზირზე ბიზნეს ცენტრში ფასი $19-დან იწყება. შედარებით ბიუჯეტური შეთავაზებებია ბესიკის, მოზაიკისა და პანორამას ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული საოფისე ფართი $15-დან იწყება. კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ფასები ქარვასლაში, მეგალაინსა და საბურთალოს ბიზნეს ცენტრებში, სადაც კვადრატული მეტრის ფასი $8-დან $10 ფარგლებში მერყეობს. უფრო დეტალურად ფასები შეგიძლიათ გამოსახულებაზე ამოიკითხოთ. ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგი რომ შევაჯამოთ, ერთი კვადრატული მეტრი საოფისე იჯარის მაქსიმალური ფასი მიმდინარე თვის მდგომარეობით $45-დან იწყება, საშუალო ფასი $20-ია, ხოლო მინიმალური ფასი $8-დან იწყება. აქვე აღნიშნავ, რომ პროფეტი ჯორჯია მიმდინარე თვეშიც მოიკლია საერთო სარგებლობის სამუშაო სივრცის პირობები, გასულ თვესთან შედარებით ფასები პრაქტიკულად უცვლელია, გარდა King David-ის საერთო სარგებლობის სივრცისა, სადაც საზაფხულო შეთავაზების ფასი ერთი სამუშაო ადგილის შემთხვევაში $250 შეადგენს, ნაცვლად $400. ასე გამოიყურება დღევანდელი მიმოხილვა, რომელიც პროფეტი ჯორჯიამ მოამზადა და რომლის წამდგენია კომპანია დრიმლენდ ოაზის ჩაქვი, პირველი მასშტაბური პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსი შავი ზღვის სანაპიროზე. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. კიდევ ერთხელ მივესალმები ჩვენს მაყურებელს დირსის მასშტაბური კომპლექსიდან, ჩვენი საზაფხულო, უკვე ტრადიციული საზაფხულო ლოკაციიდან. ქეთი, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი მასპინძელი, უძრავი ქონების რუბრიკის მასპინძელი. დირსი გარდა ლოკაციისა მომხმარებელსაც ანებიურებს საკმაოდ საინტერესო ცხელი საზაფხულო შეთავაზებებით, რომელიც თუ გადავხედავთ ბაზარზე არსებულ შეთავაზებებს, საკმაოდ ექსკლუზიურია და ალბათ შესაძლოა ის მომხმარებელიც კი დააფიქროს, ვინც დღემდე არ გეგმავდა ბინის შეძენას. მოგვიყევი ამ შეთავაზების შესახებ უფრო დეტალურად. მიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხართ და გმასპინძლობთ ჩვენი ბულვარიდან, რომელსაც ბუნებრივი ვენტილაცია სულ არის და ნიავი სულ არის. დღეს ცოტა ქალიანი დღეა, მაგრამ ესეც ამშვენებს ჩვენს გარემოს. დიახ, ნამდვილად ძალიან ექსკლუზიური შეთავაზება მინდა გავაცნო თქვენი საშუალებით ჩვენს მაყურებელს, რადგან ჩვენ გვაქვს შეთავაზებები სხვადასხვა სახის ბინებზე, ბინები 48 კვადრატულიდან, ძალიან კარგი პატარა ბინებს ეხება, ხო, შეთავაზებები?
პრობლემები ქეთი? ჩვენ ყოველთვის ვითვალისწინებთ მომხმარებელთა თხოვნას და გვაქვს ამიტომაც სხვადასხვა ტიპის ბინებზე აქცია. მაგალითად, აქცია გვაქვს 58 კვადრატული ტიპის ბინაზე, რომელიც არის ძალიან კარგი დაგეგმარების, გამჭოლი ხედებით, ოთახიანი სტუდიოს ტიპის ბინა, რომელსაც შეთავაზებაში გვაქვს ბინები, რომელსაც აქვს შიდა ხედები, ასევე ხედები მტკვარზეც და შიდა ეზოზეც და ეს ბინები არის გათვლილი, როგორც ახალგაზრდა წყვილებისთვის ძალიან ბევრმა შეიძინა და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ახალგაზრდა წყვილები გვერდდებიან, რომ ახალგაზრდული უბანი გვაქვს, ასევე ემიგრანტები აქტიურად ინტერესდებიან და ვცდილობთ ხოლმე მაქსიმალურად კარგი გადახდის პირობები შევთავაზოთ მათაც და ასევე კომერციული მიზნით დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ბინა შეიძინონ, თქვათ, გაქირავების მიზნით. ესეთი ძალიან ბევრია. იყიდებულია ხო ქეთი დროშიანო და სულ 10 ბინა გამოტანილი, როგორც გაგრძელდება ეს შეთავაზება, არის 58 კვადრატულიდან და ვფიქრობთ, რომ ისეთ საინტერესო შეთავაზებები გვაქვს იმ ადამიანებს, ვინც ბინას ეძებს და ასევე ის ადამიანებიც კი დაინტერესდებიან, ვინც თქვათ ჯერ ბინის შეძენას უარ გადაუწყვეტავს. ასევე არ გვინდა რომ შევიზღუდოთ მხოლოდ მცირე კვადრატულებით და შეთავაზებაში გვაქვს 96 კვადრატულიანი უკვე გარემონტებული ტიპის ბინა, სადაც მოსახლეობას შეუძლია მხოლოდ ავეჯის შეტანით შემოიფარგლოს და შევიდეს და იცხოვროს და ეს ბინებიც არის ექსკლუზიურად დაბალ ფასად 1715 ლარიდან ნამდვილად კარგი და მისაღები ფასია და ყველას ვურჩევ რომ გააკეთონ გონივრული და ჭკვიანური ინვესტიცია თავის მომავალში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც მინდა აღვნიშნო არის ის რომ ანუ როდესაც დირსის ქალაქი არის მოკლედ ის ინფრასტრუქტურა, რომელსაც ჩვენ თავაზობთ, ის ხარისხი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მომხმარებელს და მომხმარებელი გაიზარდა უკვე იცის, რომ თქვა თავისი ინვესტიცია, თავის დანაზოგი უნდა განახორციელოს არა მხოლოდ კვადრატულების ფასით განსაზღვრულ ბინაში, არამედ იმ გარემოში, რომელშიც ის გადაწყვეტს, რომ იცხოვროს. რა თქვენ ამას ყოველდღიურ მომხმარებელთან ყოველდღიურ ურთიერთობაში გრძნობთ, რომ მისი პრეფერენციები და კრიტერიუმები უძრავი ქონების შერჩევის შეიცვალა და ისინი უფრო მეტ ყურადღებას უთმობენ გარეს სივრცეებს, იგივე სპორტულ ინფრასტრუქტურას, რაც არანაკლებად მნიშვნელოვანია. მომხმარებელს აინტერესებდა მხოლოდ ფასი, ახლა ძალიან და ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ გვაქვს პასუხები მათ კითხვებზე და დეტალურად შეგვიძლია ვესაუბროთ, როგორც მშენებლობის ხარისხზე, რომ ეს არის მონოლითი და ერთ-ერთი ყველაზე მყარი მშენებლობა თბილისში. ასევე შეგვიძლია ვესაუბროთ იმ ინფრასტრუქტურულ უნიკალურ ურბანულ დაგეგმარებაზე, რომელიც ჩვენს უბანს აქვს, ჩვენს დირსის ქალაქს აქვს, როდესაც არ არის საფრთხე, რომ შენი კორპუსის წინ კორპუსი აგიშენდება და შენი ხედი შეიცვლება და მათ აქტუალურ კითხვებზე და ჩვენს უპირატესობას ყოველთვის გვაქვს პასუხი და დიდი სიამოვნებით პასუხობთ მას, მასპინძლობთ უბანში და ძალიან გვიხარია, რომ ეს რა თქმა უნდა აისახება ჩვენს გაყიდვებზეც. ძალიან კარგი ქეთი. რადგან გაყიდვები ახსენეთ, მაინტერესებს მიმდინარე წლის პერიოდში ჩვენთვის ყოველთვის ცნობილი გამოწვევების ფონზე როგორ შეძლო დირსმა მომხმარებლის დარწმუნება და იგივე ვთქვათ ეს აკრედიტო ხელმისაწვდომობის პრობლემები რაც იყო, როგორ გადალახეთ, რა ალტერნატივები შესთავაზეთ მათ? ბევრია გამოწვევების წინაშე ყველა დეველოპერთან ერთად და საბანკო რეგულაციები იქნებოდა თუმცა ყველა ფერთან ერთად ჩვენც დავდექით პირველ კვარტალში, თუმცა მას შემდგომ სიტუაცია ბევრად პოზიტიურია და ვფიქრობთ რომ მოკლედ იმის თქმა მინდა და რა რეალურად მომხმარებელი კმაყოფილია და ანუ ვთქვათ იგივე საკრედიტო თუ განვადების შესაძლებლობები მათ კომპანიაში ექნება. სარგებლობენ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობდით რომ მათ ინტერესებზე მორგებული შეთავაზებები შეგვეთავაზებინა მომხმარებლისთვის, რომლითაც სარგებლობენ, ამით ვეცადეთ ამ პერიოდის გადაგორებას როგორც იტყვიან და შედეგით სახეზეა. მომხმარებელი რომელიც ვთქვათ დრო დააყო ფიქრში, უკვე მივიდა იმ ეტაპამდე რომ მიიღო გადაწყვეტილებები და შესაბამისად ეს კვარტალი ბევრად უმჯობესია პირველ კვარტალზე, ვიცით რომ სხვა განათლების გავცის სიტუაციებია და ვფიქრობთ რომ პოზიტიური ცვლილებები გაგრძელდება. შიდა განმარტებები აქტიურად არის ჩვენთან და ასევე ჩვენს პარტნიორ ბანკებთან იპოთეკური დაკრედიტებაც. შეთავაზების ფარგლებშიც თქვენ თავაზობთ შიდა განმარტებას და იპოთეკურ წესებს. 3 წლიან შიდა განმარტებას
3 წლამდე და ასევე იპოთეკურ შეთავაზებას ჩვენს პარტნიორ ბანკებთან. შემიძლია არ გითხოთ, თქვენი ასე ვთქვათ დირსის როგორც სპორტული ჯანსაღი კომპლექსის როლი დედაქალაქის განვითარებაში, რადგან ბოლო პერიოდში ძალიან ბევრი სპორტული აქტივობა ჩატარდა, კალათბურთის ჩემპიონატები, ან თითქმის ყოველ დღე ხედავთ, რომ სხვადასხვა აქტივობები გაქვთ. ეს ზოგადად ძალიან კარგი ტენდენციაა და კარგი მაგალითია აი ამ სფეროს კუთხით და იგივე ახალგაზრდების ჩართვა აი ამ პროცესებში, როგორ ახერხებთ და როგორ ასწრებთ ამ ყველაფერს. ინფრასტრუქტურა იდეაში ძალიან კარგია და გაძლევთ ამის შესაძლებლობას. ამას გულისხმობთ ლიკა, რომ ბინის შეძენით ჩვენთან მომხმარებელი და ჩვენი მაცხოვრებლები არიან იმ ცხოვრების სტილის მონაწილეები, ხდებიან გამზიარებლები, რომლებსაც ჩვენი კომპლექსი იზიარებს. ჩვენთან მოგეხსენებათ არის სრული სპორტული ინფრასტრუქტურა. ახლა სიახლე გვაქვს, რომ თანამედროვე სტანდარტების, საერთაშორისო სტანდარტების კალათბურთის მოედანი დაემატა ჩვენს სპორტულ ინფრასტრუქტურას, სადაც აქტიურად მთელი ზაფხულის განმავლობაში მიმდინარეობს კალათბურთის ჩემპიონატები, როგორც 16 წლამდელთა მოყვარულებს შორის, ასევე პროფესიონალ კალათბურთს შორის, სხვადასხვა მხოლოდ ფინალი გვაქვს და ძალიან ველოდებით ამ ფინალს და ასევე ძალიან მრავალფეროვანია ჩვენი ქალაქის ცხოვრება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ჩვენთან სტარტაპერები ცხოვრობენ და მათ გულშემატკივრობთ, რომ წარმატებით გააკეთონ სტარტაპერების საქმიანობენ გულისხმობ და ვეხმარებით მათ, რომ წარმატებით გაარქვან თავის საქმიანობა. ჩვენი ზაფხულის ქალაქი არ ისვენებს, მაგის თქვა მინდა, ძალიან საქმიანია, ცხელი ზაფხულია, სპორტულია. ჩვენი მაცხოვრებლებისთვის გვაქვს ფეხბურთის, კალათბურთის წრეები, აქტიურად მწვრთნელები ყავს მოწეული პროფესიონალები და არიან აქტიურად ჩართულები და სარეგულირებო ჩვენი ინფრასტრუქტურით. მშვენიერია, კეთი, უღმესი მადლობა ესეთ საინტერესო მასპინძლობისთვის. ეს ნიავიც და გარიც მშვენიერია ზაფხულში სასიამოვნოა. მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად ვუსურვებ გონივრულ ინვესტიციას უძრავი ქონების პროექტებში და სექტორში. მადლობა ლიკას და მის სტუმარს ამ არაჩვეულებრივ ინფორმაციების მოწოდებისთვის და რა თქმა უნდა იმ არაჩვეულებრივ გარემო და რომელსაც დირსის კომპლექსი ქმნის და ეს არ არის მხოლოდ თქვათ სასეირნო ბულვარი ან მხოლოდ სპორტული გარემო, რომელსაც იქ ცხოვრობ ადამიანებს და არა მხოლოდ მათ სთავაზობენ. საუბარში აღინიშნა კიდეც, რომ მთელი ზაფხულის განმავლობაში არაერთი პროექტი იქნება მათი მხრიდან ორგანიზებული, რომელიც ახალგაზრდების და არა მხოლოდ პატარების ასაკიანი ხალხის ამ აქტივებში ჩართვას გულისხმობს და დაინტერესებულ საზოგადოებისთვის მე მგონი კარგი შესაძლებლობა უნდა იყოს ზაფხულის გრილად თბილისში და რა თქმა უნდა აქტიურად გატარებისათვის. მადლობა ლიკა ქარდაოს, პროფეტი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი, კეთი პაჩურია, ჯორჯია დირსის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერის მასპინძლობა საქმიანი დილის ეთერში. ჩვენ მათთან ერთად და ამ რუბრიკით გემშვიდობებით. დღეს ხვალდილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს საქმიანი დილის ეთერში კვლავ პირველზე. დღეს წინგელდებათ საქმის კურსის ეთერები ბექაპაც გაზეთთან და რა თქმა უნდა მუდმივად განახლებადი ამბები DM-წერტილი ჯიზემ. ბედნიერი დღე.